დილა მშვიდობის ყოველას, მე გიორგი საკაძე ვარ, ეს საქმიანი დილა BMG მაუწყებლობას თავისი მშობლიური Pirveli-დან იწყებს. ქალბატონებს, გოგოებს, დედებს, ბებიებს, დეიდებს, უკლებრივ ყველას, საქალბატონებს, რა თქმა უნდა. ქალთა საერთაშორისო დღეს გილოცავთ, დღესასწაული, რომელიც ყოველ გაზაფხულზე მათ შორის მას დასაბამი გასული საუკუნის გარიჟზე ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ არ ვშტები იქაური სოციალისტური პარტიის წიაღსვლებიდან გამომდინარე მიეცა და შემდგომ ყოველთვის აღინიშნება როგორც ქალბატონების ნებისმიერი იქნება ეს პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური აქტივობის ნიშნა. ჩვენ მას ყოველდღე აღნიშნავთ BMG-ში და Pirveli-ზე, ამის ბევრი საფუძველი გვაქვს. ქალების ნარატივი ამის კიდევ ერთი დასტურია ყველა შემთხვევაში. ამ არაჩვეულებრივ გაზაფხულს, რომელიც ბოლო ერთი კვირა სრულად იგრძნობა საქართველოში, არ დაგველიოს მიზეზი თქვენთვის არაჩვეულებრივი დღესასწაულების მოლოცვისა. ბედნიერი, წარმატებული და ყოველთვის საქმიანი დღეობა გქონოდეთ. ამასობაში ვიდრე ჩვენ დავიღვარეთ პროლოგშივე ქალბატონებისადმი დამსახურებული და ხშირად მოსაკლისებული მათთვის მოლოცვებით, Coca-Cola ალკოჰოლური სასმელების წარმოებას იწყებს, Microsoft-ი განახლებად ენერგიაში წილს ზრდის, პირველად კომპანიის ისტორიაში ევროპის საზღვრებს მიღმა BMW მანქანის და თან ელექტრომობილის წარმოებას დაიწყებს. იცოდით თუ არა, რომ თურქეთში პრემიერ-მინისტრის თანამდებობას აუქმებენ. ის კი ნამდვილად იცით ალბათ, რომ ტრამპი ტვიტების წერას განაგრძობს და ამჯერად იგი მისმა კიდევ ერთმა ერთგულმა მრჩეველმა დატოვა, სხვათა შორის მის სახელს უკავშირდება ბოლოდროინდელი ფისკალური ცვლილებების პაკეტი, რომელთაც დღემდე იწონებს თავს დონალდ ტრამპი. ამასობაში ქართული ტელევიზორების წარმოებელმა IG Microelectronics-მა ტელევიზორების წარმოება შეაჩერა და კრიპტოვალუტების გამომუშავება დაიწყო. BMG-სთან კომპანიის ხელმძღვანელი მიხეილ ღონტი ამბობს, რომ ამ ეტაპზე მაინინგი უფრო მომგებიანი საქმიანობაა ვიდრე ტელევიზორების წარმოება და ამიტომაც არჩევანი ახალ მიმართულებაზე გაკეთდა. კითხვაზე იყო თუ არა მოთხოვნა ქართულ ტელევიზორებზე, ბიზნესმენი აცხადებს, რომ იყო მოთხოვნაო, მაგრამ გადაწყვეტილება წარმოების შეჩერებაზე მაინც მიიღეს. მიხეილ ღონტის თქმით, ამ მიმართულების განვითარებას კომპანია მომავალში ისევ გააგრძელებს. ჩვენ კერძო სტრუქტურა ვართ და რომელსაც უფრო მომგებიანად ჩავთვლით, იმაზე გავაკეთეთ აქცენტირება. ამბობს ღონტი და ამბობს და ასევე აცხადებს, რომ ორივე მიმართულებას ერთად განვითარების სხვა ტიპის რესურსი სჭირდება, გაცილებით მასშტაბური, რომელიც კომპანიას არ გააჩნია. Όλα ასეა, როცა ბიზნესი ბაზის მოთხოვნებიდან გამომდინარე სიახლეებს ფეხს უწყობს, მე მათ წარმატებას უსურვებ. ეხლა მთავარია, რომ ეს სკეპტიკოსები, ეს მაინერ ანალიტიკოსები, ვინც არიან, ძირითადად პოლიტიკაში არიან გადაბარგებულები, დაიწყო დათქვა, რომ მიხეილ ღონტის ან AMTEK ელექტრონიკის ჩართულობა რამდენად გაზრდის ენის საფასურს საქართველოში, ამასაც გამოითვლება. გასული წელი ბიზნეს სექტორმა პოზიტიური მაჩვენებლებით დაასრულა. საქსტატი კრავს უკვე 2017 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებს. ბრუნვის მოცულობაზეა საუბარი, იგი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 21.5%-ით არის გაზრდილი და 21 მილიარდ 100 მილიონი ლარი შეადგინა. ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნესის სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელი 2017 წლის მეოთხე კვარტალში მისი მოცულობა აი გრაფიკაზეა ყველაფერი ზუსტად 10.5 მილიარდი ლარით განისაზღვრა, რაც 19.5%-ით აღემატება გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს და ამავე პერიოდში მთლიანი ბრუნვის 44.3% მოდის მსხვილ ბიზნესზე. 21% თითქმის 22 მოდის საშუალოზე, ხოლო მცირე ბიზნესზე დაახლოებით 34% ნაწილდება. მცირედით განსხვავებული მდგომარეობა პროდუქციის მთლიანი გამოშვების შემთხვევაში, აქ მსხვილ ბიზნესზე პროდუქციის გამოშვების 39%-მდე მოდის, საშუალოზე 25.3%, ხოლო მცირე ბიზნესზე 36%-მდე. მოკლედ, მეოთხე კვარტალში გასული წლის სტატისტიკა გვეუბნება, რომ ბიზნეს სექტორში ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი და ყველაზე აქტიური სექტორი მაინც იყო ვაჭრობა, მასე მოდიოდა 47.3%, მეორე ადგილზე დამამუშავებელი მრეწველობა 11.2%-ით, ნახეთ სხვაობა 47%-ს და 11%-ს შორის
რამდენად ლიდერობს ვაჭრობა. შემდეგ მოდის უკვე მშენებლობა, არასრული 10%, 9.7 და მერე არის უკვე ხელოვნება, გართობა, დასვენება 9.1%-იანი წილი. ტრანსპორტი და დასაწყობება, ლოჯისტიკა. სულ სტატისტიკაში მეოთხე კვარტლის ბოლოს წარმოდგენილია 6.4%-იანი წილით. ელექტროენერგიის აირის, ორთქლისა და კონდიცირებული ჰაერის მიწოდება კი 3.9%. აი ყველაფერი დანარჩენზე სხვა დარგებზე დაახლოებით 12.4% ნაწილდება. გვერდება ანა ლაპიაშვილი, პირველი მისაოცი ობიექტი ხორციელი ამ შემთხვევაში. იმას ულოცავ დღევანდელ დღეს და წარმატებულ ეთერს უსურვებ. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს და მადლობა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება დასაქმების ნაწილს, თემაც რო გავაგრძელოთ, რომელიც პირდაპირ კავშირშია, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის წარმატებასთან და ამ ნაწილში ისევ სტატის მეოთხე კვარტლის შედეგები შემიძლია გაგიზიაროთ, რომლის მიხედვითაც ბიზნესიდან 660,100 ადამიანი იყო დასაქმებული. წლიურად ზრდა ჯამში შეადგენდა 6.3%-ს. გენდერის მიხედვითაც რომ დავყოთ, დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობიდან 40.1% ქალია და თითქმის 60%-მდე, ანუ შესაბამისად 59.9% მამაკაცი. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 35.7% მსხვილ ბიზნესზე მოდის. 22.4% საშუალო ბიზნესშია დასაქმებული, ხოლო დარჩენილი 41.9% მცირე ბიზნესის მიერ არის დასაქმებული. საწარმოთა მთლიანი დანახარჯები პერსონალზე კი შეადგენს დაახლოებით 2.367 მილიონ ლარს, რაც 2016 წლის შესაბამის პერიოდთან დაახლოებით 18.9%-ით მეტია. 2017 მეოთხე კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში იყო 1241 ლარი და 50 თეთრი. მათ შორის ქალაქების ხელფასმა დაახლოებით ასეთი გადანაწილება გვაჩვენა. 909 ლარი და 30 თეთრი გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით გაზრდილი არის უკვე სხვა დანარჩენი ქალაქების მიხედვით გასაშუალებული ხელფასი კერძო ბიზნესში დასაქმებულებისათვის. შემოსავლების სამსახურმა ანა ძალიან საინტერესო ინფორმაციები დადო 2017 წელს ბიუჯეტში იცოდით თუ არა რომ 1 მილიონ ლარზე მეტი 1194-მა გადასახადის გადამხდელმა გადაიხადა. ეს რიცხვი 2016 წლისას აღემატება შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 2016 წელს ბიუჯეტში 1 მილიონ ლარზე მეტი 1108 გადამხდელის მხრიდან შევიდა. მოკლედ ოფიციალური მონაცემებით წლიურად 1 მილიონიდან 500 მილიონ ლარამდე, ანუ 9 მილიარდამდე შემოსავალი საქართველოში 6715 გადამხდელს აქვს. ეს არ არის ცოტა. 9 გადამხდელს აქვს 9 მილიონიდან 1 მილიარდი ლარის ფარგლებში შემოსავალი. ხოლო აი მილიარდ ლარზე მეტი შემოსავალი 2016 წლის მოგების გადასახადის დეკლარაციის მიხედვით მხოლოდ 2 გადამხდელს უფიქსირდება. ეს მონაცემები რამოსატანია Forbes-ის განახლებულ სიაში მოხვედრილ მსოფლიოს ყველაზე მდიდარ ადამიანებთან, მაგრამ ქართული კვალი აქაც აუცილებლად უნდა გამოვარჩიოთ. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში ბიძინა ივანიშვილი Forbes-მა 456 ადგილას გაამწესა. საქართველოს ექს-პრემიერის ქონება 4.5 მილიარდად ფასობს. გამოცემის ინფორმაციით ივანიშვილი ბოლო ერთ წელიწადში 100 მილიონი დოლარით გამდიდრდა და აკეთებს მისი ინტერვიუდან ამონარიც ადამიანს არ სჭირდება მილიარდები, 2 მილიონი საკმარისი, ამის შემდეგ უკვე ყველაფერი სპორტია. ციტირებს Forbes-ი ბიძინა ივანიშვილის სიტყვებს და გამოცემა ასევე აღნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილმა ქონების დიდი ნაწილი სწორედ რუსეთში დააგროვა. ასევე Forbes-ის 2018 წლის მილიარდერების სიიდან 63-ის ასაკი 40 წელს არ აღემატება, ანუ მილიარდერების სიიდან 63 ადამიანის ასაკი. გასულ წელს ახალგაზრდა მილიარდერების რაოდენობა 56-ში ადგენდა. ახალგაზრდა მილიარდერების სიიდან 34 ეგრეთ წოდებული self-made-ია. მათგან 26 კი აი ტექნოლოგიურ სფეროში მოღვაწეობს და ყველა მათგანი მამაკაცია. ახალგაზრდა მილიარდერების სიაში 16 ქალია და ყველა მათგანს ქონება მემკვიდრეობით ერგო. უკვე მესამე წელია ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერების სიის სათავეში ასაკის მიხედვით ნორვეგიელი დები ალექსანდრა და კატარინა ანდერსენები არიან. დები ანდერსენების ასაკი 21 და 22 წელია და მათ მამამ ფერდის აქციები 2007 წელს გადაუფორმა.
დები 1.4 მილიარდს ფლობენ თითო წილად თავისა. ყველაზე ახალგაზრდა self-made მილიარდერი კი ჯონ კოლისონია, 27 წლის ირლანდიელია, ბატონი კოლისონი. ძმასთან ერთად მან სხვა შორის საგადახდო სისტემის სტარტაპი Stripe დააფუძნა. კომპანია უკვე 9 მილიარდ 200 მილიონ დოლარად არის შეფასებული და ძმების ქონება ამ ეტაპზე $1 მილიარდ აჭარბებს. ჯონ კოლისონი სულ რამდენიმე თვით უმცროსია ევან შპიგელზე, რომელიც Snap-ის თანადამფუძნებელია. და იგი 4 მილიარდის მფლობელია. შპიგელი გასულ წელს Snapchat-ის აპლიკაციის დიზაინის განახლების პროექტს ხელმძღვანელობდა. ჩემი გული აშკარად ვერ გადაიტანს ამის მშვიდად ჩამოთვლას და დროა ანალაპიაშვილი ჩემომეხიდოს. ახალგაზრდა მილიარდელების სიაში წელს პირველად მოხვდა პაველ დუროვი, რომელსაც რუსეთის მარკ ცუკერბერგსაც უწოდებენ. 33 წლის დუროვმა რუსეთში პოპულარობით ნომერ მეორე სოციალური ქსელი კონტაქტია 2007 წელს შექმნა, როდესაც ის იყო ჯერ კიდევ 22 წლის. დღეს 400 მილიონზე მეტი მომხმარებელი ჰყავს ამ აპლიკაციას. 2015 წელს კომპანიის 12%-იანი წილი მან $300 მილიონ გაყიდა, თუმცა დუროვის ანგარიშზე მხოლოდ ეს სოციალური არ არის. ახალგაზრდა მილიარდელებიდან ყველაზე მეტ ქონებას კვლავ მაინც მარკ ცუკერბერგი ფლობს. Facebook-ის დამფუძნებლის ქონება $71 მილიარდ აღემატება. მას მოსდევს ჩინელი იანგ ჰუიანი, რომლის ქონებაც $21 მილიონ 900 მილიარდ უტოლდება. 36 წლის მილიარდერს უძრავი ქონების კომპანიის Country Garden Holdings წილი მამისგან მემკვიდრეობით ერგო 2007 წელს. ჯამში პლანეტის 63 ახალგაზრდა მილიარდერი $265 მილიარდ ფლობს, რაც 2017 წლის მონაცემებზე $57 მილიარდი მეტია. წინა წელთან შედარებით ქონება 30 მათგანს გაიზარდა, ხოლო 11 ახალგაზრდის ქონება კი შემცირდა. ესეც ალბათ მემკვიდრეობის და ესე უბრალოდ მოსული ფულის ბრალია. ესეც არ მოდის იმედი მაქვს, მაგრამ მოდი შემდეგ კვირაში ჩაუждეთ ამ ანალიტიკას. გამოვყოთ რა რეალურად რასთან მქონდა საქმე, იმიტომ რომ იგივე ქალების დომინაცია და ქალების რეიტინგში თუ გახსოვს Forbes-ი სწორედ იმას მიუთითებს, რომ როგორც წესი ეს არის გაყოფილი ქონებიდან მიღებული წილები და სწორედ ეს ეყალიბდება Forbes-ის მიერ საქმიანი ქალების ტოპები და რეიტინგები და მდიდარი მე მგონი და რა საქმეა. გამოვყოთ შესაბამისად საქმიანი შესაბამისად რომელიც მდიდარიც არის ხადი. კარგი. გასაგებია და მართალი ხარ როგორც ყოველთვის. გადავიდეთ ახლა საქართველოს ამბებზე. კვლავ BGO გრუპის საინვესტიციო ბიზნესის ჰოლდინგურმა კომპანიამ საქართველოს კაპიტალმა $300 მილიონი ობლიგაციების წარმატებულ განთავსებაზე განაცხადა. ეს არის საქართველოს ისტორიაში პირველი მოვლენა, როცა არასაფინანსო და იმავდროულად არასახელმწიფო ქართულმა კომპანიას $300 მილიონი ღირებულების საერთაშორისო ობლიგაციები გამოუშვა. ობლიგაციების სარგებელი 6%-ს აღემატება. შეადგენს დაახლოებით 6.125 ხოლო ვადა არის მისი 6 წლიანი 2024 წლის მარტამდე. ფასიანი ქაღალდების გარიგების დასრულება 2018 წლის 9 მარტს მოხდება. ობლიგაციები გამოიცემა და გაიყიდება გამოსაცემი ფასის 98.77%-ში. სავარაუდოდ ობლიგაციები ირლანდიის საფონდო ბირჟაზე განთავსდება და Standard & Poor's-ისგან B+ რეიტინგით შეფასდება. მუცისგან მაინც ელიან B2-ის პუნქტზე რეიტინგზე შეფასებას დონეზე. აღნიშნული ტრანზაქციის ხელმძღვანელები JP Morgan-ი, Citi და Renaissance Capital-ი არიან, თანახელმძღვანელი კი Galten Taggart-ი, ტრანზაქციის ხელმძღვანელების იურიდიული მრჩეველი Freshfields Blackchaos Dairingerია, ხოლო საქართველოს კაპიტალის იურიდიული მრჩეველი კი Baker & McKenzie არის. საქართველოს კაპიტალი თანდათან ხურდება და იქოქება დემერჯინგის ჯერ კიდევ ბოლომდე არ დასრულების ნაწილობრივ დასრულებიდან, ხოლო ჩვენ ძალიან ბევრი ინფორმაცია შემოგთავაზებთ კიდევ კომპანიის განვითარების შესახებ, სიახლეებს არც საქართველოს ბანკი მოგვაკლებს და წარმატებები მინდა უსურვო კახა კიკნაველიძეს. ქართულ კაპიტალში და BGO გრუპი აღარც არსებობს გადაბარგებულ ირაკლი გილაურსაც დამოუკიდებლად ამ კომპანიების მართვასთან დაკავშირებით. ბანკების თემაზე სავალუტო ფონდი კი ეროვნული ბანკის მუშაობის შეფასებასაც გაგიზიარებთ.
ფონდმა აღნიშნა, რომ მისიის მიერ ეროვნული ბანკისთვის მისცემული რეკომენდაციები წარმატებით სრულდება. ფონდი აღნიშნავს, რომ მიმდინარე წლიდან კომერციულ ბანკებს დაეკისრებათ ვალდებულება დამატებითი ინფორმაცია მიეწოდონ ეროვნულ ბანკს გარიგებების შესახებ, ამასთან 2018 წლიდან კი განახლდება ინფორმაციული სისტემა სებსტატი და მას მაისიდან ბიზნესის სპეციალური ცნობარის დაემატება. ამასთან ფონდი აღნიშნავს, რომ არასაბანკო საფინანსო სექტორის რეგულირების კუთხით ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რათა მათი ფინანსური შედეგები მეტად გამჭვირვალეც გახდეს. საქართველოში ფინანსური სექტორის 90% ბანკებზე მოდის, ამასთან 16 კომერციული ბანკიდან 8 არარეზიდენტი პირების მფლობელობაშია. 5 შემთხვევაში კი წილის უმეტესობას უცხოელი ინვესტორები მფლობენ. მათი ჯამური აქტივები 32 მილიარდ ლარს აჭარბებს, საბანკო სისტემის აქტივების 70% კი ბანკზე მოდის. სავალიდო ფონდი აღნიშნავს, რომ ადგილობრივი ბანკების წილი მთლიან აქტივებში 9%-ზე დაბალია, ამასთან ფონდი ხაზს უსვამს, რომ საქართველოში სესხებისა და დეპოზიტების უმეტესობა უცხოურ ვალუტაშია დენომინირებული. არასაბანკო სექტორის აქტივების 55% მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს უკავიათ, აი გასულ წელს საქართველოში 83 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებდა, 13 მათგანს კი ბაზრის 40% ეკავა და მათი მფლობელი არარეზიდენტი პირია. ამასთან ქვეყანაში 15 სადაზღვევო კომპანია ოპერირებს, რომელთა საერთო აქტივები 9 მილიარდ ლარს აჭარბებს. გასულ წელს საქართველოში 4 სალიზინგო კომპანია ოპერირებდა, საერთო აქტივები 200 მილიონი ლარი. და ესეც არ არის ყველაფერი, რომელსაც ჩვენ დღეს შემოგთავაზებთ საქმიან დილაში. მოდი ვნახოთ ჩვენი დღევანდელი სარვამარტო გადაცემის სპიკერები და თემები. 8 მარტს საქმიანად იწყებენ ბილ ლინგრენი, შოთე ჯაფარიძე, პოლ როძიანკო, ზაზა აბაშიძის და ბექა ბაციკაძის სტუმარი გიორგი ათაბეგაშვილი. თათია ჩაფიჩაძე ნაჯა ორაშვილს მასპინძლობს. საქმიანების რუბრიკაში მანენა მანჯგალაძე სანდრო ნორაკიძეს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. Wall Street Journal-მა blockchain-ის ტექნოლოგიებისადმი მიწვნილ რამდენიმე საათის წინანდელ სტატიაში საქართველოს კერძოდ კი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს გამოცდილება განიხილა, ილოცავ პაპუნა. სტატიაში, რომელიც Wall Street Journal-მა 6 მარტს გამოაქვეყნა, განხილულია საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ blockchain-ის ტექნოლოგიის დანერგვის პროექტი და შვედეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში უძრავი ქონების გარიგებებში blockchain ტექნოლოგიის გამოყენების სატესტო პროექტები. ამონარიდი ბოლო 1 წელია საქართველოში საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო blockchain ტექნოლოგიას უძრავი ქონების ამონაწერების შესახებ ინფორმაციის შენახვისთვის იყენებს, მათ შორის ქონების ყიდვა-გაყიდვის ან იპოთეკის რეგისტრაციის დროს. დღეისთვის blockchain-ში მილიონი ამონაწერის შესახებ ინფორმაციაა შენახული, თითოეული მათგანი უნიკალური hash კოდით. სააგენტოს შემდეგი მიზანია უკვე გონიერი, ეგრეთ წოდებული smart კონტრაქტების დანერგვა, რაც უძრავი ქონების ტრანზაქციებს ციფრულ ფორმატში შესრულებას უზრუნველყოფს. ჩვენს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მოქალაქეებს, რომლებიც იმყოფებიან საზღვარგარეთ, შევთავაზოთ ნებისმიერი ტიპის სერვისი, განაცხადა საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე პაპუნა უგრეხელიძემ. ქვეყანამ სულ ახლად მიიღო კანონი ელექტრონულ ხელმოწერებთან დაკავშირებით და ასევე მუშაობს blockchain ტექნოლოგიასთან დაკავშირებულ სხვა რეგულაციებზე. წერს Wall Street Journal-ი და საქართველოს გამოცდილებას ასევე სამაგალითოდ ასახელებს The Merkel 5 მარტს გამოქვეყნებულ სტატიაში. უკლეთ ამ მიმართულებით ნამდვილად არ გვაკლია საერთაშორისო coverage-ი. სიახლე კიდე გახლავთ ის, რომ ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ბიზნეს მედიისთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო დონალდ ტრამპის გუნდი მისმა მთავარმა ეკონომიკურმა მრჩეველმა გარი კონმა დატოვა. NBC გარი კონის სამსახურიდან წასვლის მთავარ მიზეზად პრეზიდენტის მხრიდან ახალი ტარიფების დაწესებას ასახელებს. გამოცემის ინფორმაციით უთანხმოება გარი კონს და დონალდ ტრამპს ხედვებში უთანხმოება მანამდეც ჰქონდა, თუმცა ტარიფები მისთვის გადამწყვეტი აღმოჩნდა. შეგახსენებთ, რომ გარი კონის სახელს უკავშირდება და ჯერტი გარდა იმისა, რომ ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა იყო ახალი საგადასახადო რეფორმების მიღების პროცესში, მის სახელს უკავშირდება ნებისმიერი სხვა ტიპის ინიციატივები, რომლითაც იწონებდა და დღემდე აგრძელებს მოიწონოს თავი Twitter-ით თუ
კომუნიკაციის სხვა ნებისმიერი საშუალებით პრეზიდენტი ტრამპი. ამასობაში კანადისკენ ავინაცვლოთ ჩრდილოეთით იქვე მედიცინის კანადის მედიცინის სფეროს 500-ზე მეტი წარმომადგენელი ახალი რეფორმის წინააღმდეგია. ვადაზე ადრე ნუ გაგიხარდებათ ექიმებს და სოციმუშაკებს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ექიმებმა, რეზიდენტებმა და სტუდენტებმა თავიანთი პოზიცია საჯარო წელში დააფიქსირეს, რომელშიც წერენ, რომ ხელფასების ზრდას აპროტესტებენ. BMG-ზე უნდა გავავრცელოთ თქვენ. ამის შესახებ CNBC წერს და აგერ ამონარიდი ჩვენ კვებეკის ექიმები, რომლებსაც ძლიერი საჯარო სისტემის ჯერა წინააღმდეგი ვართ ბოლო პერიოდში ხელფასების ზრდისა. წერია პირდაპირ წერილში და ჯგუფი აცხადებს, რომ ისინი შეურაცხყოფენ ექთნებსა და პაციენტებს თუ გაზრდილ ხელფასს მიიღებენ. მაშინ, როდესაც ექთნებს დაბალი ანაზღაურება და რთული სამუშაო პირობები აქვს, პაციენტებს კი კურნალობის ხარჯების დაფარვა არ შეუძლიათ, რადგან სახელმწიფო ჯანდაცვის სისტემების დაფინანსების ხარჯები შემცირდა. ასეთი ამბავია 213 ზოგადი პრაქტიკოსი 184 სპეციალისტ 159 რეზიდენტს და 162 სტუდენტს სურს მათი გაზრდილი ხელფასი კანადაში სახელმწიფო ფონდს დაუბრუნდეს. აი ეს ფიქრობენ კანადაში. და რა ხდება ჩვენთან? საარჩევნო პლაკატების ჩამოხსნელობის გამო ჯარიმები გაიზარდება. ხედეთ ქუჩებს. თბილისის მერია შეჩერებული მშენებლობების ჯამს ასახელებს, პარლამენტმა კი მესამე მოსმენით შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონმდებლობა მიიღო. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა საქართველოს სასტუმრო და სარესტორნო ფედერაციის სინამდვილების საფუძველზე საქართველოს ფინანსთა სამინისტროსთვის რეკომენდაციების შესაბამისი პაკეტიც მოამზადა. მე მგონი დროა უკვე რომ პროლოგი სრულად გადავცე ანა ლაპიაშვილს, ანა, დილამშვიდობის და კიდევ ერთხელ დილამშვიდობის გიორგი, მიესალმები კიდევ ერთხელ მაყურებელს და სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნეს სიახლეებით წავდგებით მათ წინაშე. წელს გამარტივებული შესყიდვების პროცენტული მაჩვენებლები შემცირებულია 2018 წლის 1 იანვრის მდგომარეობით 2017 წელს გამარტივებული შესყიდვების ჯამური თანხობრივი ოდენობა სახელმწიფო შესყიდვების დაახლოებით 24% შეადგენს, რაც 2016 წლის მონაცემებთან შედარებით 16%-ით ნაკლებია. შემცირება თანხობრივი მაჩვენებლის გარდა ასევე შეეხო რაოდენობრივ მაჩვენებელსაც. კერძოდ 2017 წლის განმავლობაში სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში თანხმობის გაცემის მიზნით შემოსულია 3271 მიმართვა, რაც 2016 წლის მაჩვენებელთან შედარებით შემცირებულია 14%-ით. ამასთან შემოსული მომართვიანობის 20%-თან მიმართებაში სააგენტომ უარი განაცხადა მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე. საარჩევნო პლაკატების ჩამოხსნელობის გამო კი ჯარიმები გაიზრდება. ამასთან დაკავშირებით დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე გააკეთა განცხადება კახაკალაძემ. საკანონმდებლო პაკეტით მერია პარლამენტს მიმართავს და როგორც დედაქალაქის მერი ამბობს, საკანალიზაციო ჭიების პრობლემასთან დაკავშირებით უკვე პასუხისმგებლობასაც მერია აიღებს. დარღვევების გამო 120 მშენებლობაა შეჩერებული, ესეც კახაკალაძის განცხადებებიდან არის ამონარიდის. აღნიშნავს, რომ გამოვლინდა სამშენებლო უსაფრთხოების იგნორირების ან დარღვევით მიმდინარე მშენებლობები, რის გამოც უსაფრთხოება გაფრთხილება 500 ობიექტს მიეცა, მათგან უკვე დაჯარიმდა 272 სამშენებლო ობიექტი და შეჩერების დადგენილება კი ამოქმედა 120 ობიექტზე. მერმა კანონმდებლობის გამკაცრებაც დაანონსა და აღნიშნა, რომ ცვლილებები უკვე მომზადებულია და პარლამენტში გადაგზავნილი. მისი განმარტებით საჭიროა ზედამხედველობის და მონიტორინგის გაძლიერება იმ დარღვევებზე, რომლებიც თბილისს აზარალებს. მოამზადა საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომელიც გადაეგზავნება
პარლამენტს და მგონია რომ ამ ცვლილებებით უფრო ეფექტური გახდება ზედამხედველობის ფუნქციები. ეს არის დედაქალაქის იერსახის დამახინჯება, თბილისის ტერიტორიის დაზიანება სამშენებლო ან სარემონტო სამუშაოების წარმოებისას, თბილისის თვითმმართველი ერთეულის ტერიტორიაზე გარე ვაჭრობა შესაბამისი ნებართვის გარეშე, გარე რეკლამის განთავსების ანებართო პირობების დარღვევა, საკანალიზაციო ჭების თავები, რომლებიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს იმ კონკრეტულ ქუჩებზეც კი, სადაც საგზაო ინფრასტრუქტურა არის მოწესრიგებული. ირაკლი ბენდელიანს ვავალებ, რომ უახლოეს მომავალში ცენტრალურ ქუჩებზე, სადაც საგზაო ინფრასტრუქტურა არის მოწესრიგებული, ეს პრობლემა უნდა იყოს მოგვარებული. გადამზადდებიან ყველა ის თანამშრომლები, რომლის დღეს მოქმედი არიან ზედამხედველობის სამსახურის, ასევე თქვენ იცით რეორგანიზაცია მორჩა ქალაქ თბილისის მერიაში და შესაბამის სამსახურებში და ჩვენ გვაქვს ვაკანსიები და გამოცხადება კონკურსები, რა თქმა უნდა, ის თანამშრომლებს გადამზადდებიან. ვაპირებთ ბევრი ფუნქციის მიმართულებით კაც ყურადღების მიქცევას და გაკონტროლებას. ერთი წელი გავიდა, რაც გარევაჭრობას დაკავშირებით ჩვენ დავიწყეთ სხვა სახეზოალიზებები. რა თქმა უნდა, გვაქვს რამოდენიმე მისამართი, სადაც დღეს არის გარევაჭრობა. გამკაცებას გულისხმობთ საკანონმდებლო მიმართულებით, რომ აქაც გაიზრდება ჯარიმები. რა გავლენა ექნება სამშენებლო მასალების შესახებ ევრორეგულაციებს საქართველოში მოქმედ ეკონომიკურ აგენტებზე? ამ თემით ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი დაინტერესდა და შესაბამისი რეკომენდაციებიც დაწერეს. ორგანიზაციის მიერ მომზადებულ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ რეგულაციის გავლენა პირდაპირ ან ირიბად შეეხება სამშენებლო სფეროში 2017 წლის მდგომარეობით დასაქმებულ 75,000-მდე და სამშენებლო მასალების წარმოებაში დასაქმებულ 35,000-მდე ადამიანს. დიდი ცვლილებები ანუ ფასწარმოქმედაში არ იქნება, იმიტომ რომ მოიხსენებათ სამშენებლო ჩვენმა კვლევამ აჩვენა, რომ სამშენებლო კომპანიების ანუ სამშენებლო მასალების წილი მათ მთლიან საქმიანობაში სადღაც დაახლოებით 20% შეადგენს, რაც იმას ნიშნავს, რომ დანარჩენი უკვე მოდის, ასე ვთქვათ, მიწის ღირებულებაზე, მე სარემონტო სამუშაოებზე და ასე შემდეგ და ხო, ამ კალკულაციებმა და გათვლებამ გვიჩვენა, რომ დაახლოებით საშუალოდ $250 უჯდება მშენებელს რაღაცა დაახლოებით, ასე ვთქვათ, და მოგება ამ სექტორში ისედაც საკმაოდ მაღალი არის, მოგეხსენებათ, მე დაახლოებით $400 და $1,400 ხდება ამ გააჩნია უბნების და ხო ტერიტორიების მიხედვით და რა თქმა უნდა მიწის ფასი აქ ხშირ შემთხვევაში რადგანაც ხა თბილისზე შეიძლება ვისაუბროთ. კონკურენციას თუ გავიქცევასინებთ ბაზარზე, შეუძლიათ მათ რომ არ გაზარდონ ჩვეულებრივ ფასები. ხო, ფასები შესაძლებელია მათ რომ არ გაზარდონ, მაგრამ დიდი თუ გაიზარდა შეიძლება $10-დან $12 ფარგლებში იყოს ეს ასე ვთქვათ. პარლამენტმა მესამე მოსმენით შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტი მიიღო, პროექტი, რომლის ინიციატორიც მთავრობა 88 ხმით დამტკიცდა. კანონი მომეტებული საფრთხის შემცველ მძიმე მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებზე გავრცელდება და მისი მიზანია იმ ძირითადი მოთხოვნების და პრევენციული ღონისძიებების განსაზღვრა, რომლებიც სამუშაო ადგილზე შრომის უსაფრთხოების საკითხებს, არსებულ და მოსალოდნელ საფრთხეებს, უბედური შემთხვევებისა და პროფესიული დაავადებების თავიდან აცილებას, დასაქმებულთა სწავლებას, ინფორმირებას, კონსულტირებასა და მათ თანაბარ ჩართულობას შრომის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვის საკითხებში უზრუნველყოფს. ამასთან, შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტთან ერთად პარლამენტმა მესამე მოსმენით პროდუქციის უსაფრთხოების და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებიც მიიღო, რომლის მიხედვითაც თბილისის ტერიტორიაზე სამშენებლო რეგულაციების დარღვევით წარმოებულ მშენებლობებზე სანქციების ოდენობები იზრდება. საქართველოს ბიზნესამბების აპარატმა სასტუმრო და სარესტორნო ფედერაციის წინადადების საფუძველზე ფინანსთა სამინისტროსთვის რეკომენდაციების პაკეტი მოამზადა სეზონურ და მაღალმთიან რეგიონებში არსებული კვების და ტურისტების განთავსების ობიექტების საგადასახადო კანონმდებლობის სრულყოფისა და გამარტივებაზე. რეკომენდაციების მიზანია საქართველოში სეზონურ და მაღალმთიან რეგიონებში არსებული ტურისტული პოტენციალის ზრდა და შესაბამისი ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების ხელშეწყობა. შესაბამისად, ბიზნესამბების აპარატის მიერ მომზადებულ საკანონმდებლო ცვლილებების პროექტის სარეკომენდაციო პაკეტი სამ ძირითად საკითხს მოიცავს, რომლებიც ასე გამოიყურება: დამსაქმებლის მიერ დაქირავებულის განთავსების, დაბინავების და კვების უზრუნველყოფის დაბეგვრა, ფიზიკური პირის დაბეგვრა მის საკუთრებაში არსებული საცხოვრებელი ადგილის მოკლებადით გაცემის შემთხვევაში, გადაგასული ან და გამოსაყენებლად ან შემდგომი მიწოდებისათვის უარგისი სასაქონლო მატერიალური ფასეულობების ჩამოწერა.
აგარის შაქრის კომპანია უკვე მე-6 თვეა რაც გაჩერებულია. ქარხნის მფლობელები ამბობენ, რომ მათ მიერ წარმოებული პროდუქტი უცხოურ დაბალ ხარისხიან პროდუქციას ფასების გამო კონკურენციას ვერ უწევს და მთელი დასახლება უკიდურესად რთულ მდგომარეობაშია. სოფლის მეურნეობის მსუბუქი კვების და გადამამუშავებელი მრეწველობის მუშაკთა პროფკავშირი და საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება, ასევე მათი წევრი ორგანიზაციები გეგმავენ, რომ სოლიდარობის გამოსახატად აქციების ციკლს შეუერთდნენ, რომლებიც უკვე 1 კვირაა იმართება. 7 მარტს მთის კურორტების განვითარების კომპანიამ საერთაშორისო ოლიმპიური თამაშების წარმომადგენლებს გუდაურში უმასპინძლა. ვიზიტის ფარგლებში ოლიმპიური კომიტეტის ექსპერტებმა გუდაურში ზამთრის სპორტის განვითარება და ინფრასტრუქტურული პროგრესი შეაფასეს. როგორია მათი შთაბეჭდილებები და რეკომენდაციები, რა კუთხით იგეგმება კურორტის განვითარება, კესო კასტაძის სიუჟეტი ვნახოთ. მიყვარს მთაფიქრში ჩაფლული მწვერვალი, ხატავს მზეს ამ მომავალს. უკიდეგანო სივრცეში წარსული ბადებს მომავალს. ამ სურათს ჩარჩო არ აქვს, ეს სამური ხედია. მიყვარს ასეთი დღეები, ეს გუდაურის მთებია. ეს წარედის ადგილია, სადაც შესაძლოა 2030 წელს საქართველოს ოლიმპიურ თამაშებს უმასპინძლოს. ადგილს ეწვივნენ საერთაშორისო ოლიმპიური ექსპერტები და სწორედ მათი შეფასება იქონიებს გავლენას საქართველოში ოლიმპიური თამაშების ჩატარებასთან დაკავშირებით. უსაზღრო თავისუფლება მათთვის, ვისაც მთის კურორტები იზიდავს. გუდაური ადგილი, რომელიც ნებისმიერ ვიზიტორს დადებითი ემოციებით მუხტავს, ახალი გამოწვევის წინაშეა. მან შესაძლოა საქართველოში საერთაშორისო დონის შეჯიბრებებს უმასპინძლოს. შეფასებები ძალიან დადებითია ჩვენ სამთო-სათხილამურო კურორტებთან მიმართებაში, თუმცა ზამთრის ოლიმპიადა როგორც ისე უფრო კომპლექსური საკითხია, არ არის მარტო სათხილამურო დისციპლინა, მხოლოდ ერთ-ერთი მათთაგანია. დღესაც იყო რამოდენიმე საათიანი სამუშაო შეხვედრა გუდაურში და ჩვენ დეტალურად განვიხილეთ ჩვენი სამთო კურორტების პოტენციალი და შესაძლებლობები და თუ რა არის გაკეთებული უკვე და რა არის გასაკეთებელი ჩვენ ზამთრის კურორტებზე. ეს იყო საუბარი შეეხო მესტიას, გოდერძის, ბახმაროს, გუდაურს, ბაკურიას და ასე შემდეგ და ფიქრობთ, რომ ძალიან დადებითი განწყობაა. თავარი არის ახლა იმ რთულ და გრძელ გზაზე, რომელიც გასაკეთებელია ზამთრის ოლიმპიადამდე, ჩვენ მივიღეთ ყოველდღიური მუშაობით და მივახციოთ იმ მიზანს, რომელიც გვაქვს. აზიისა და ევროპის გასაყარზე მყოფი საქართველოს ტურისტული პოტენციალი სულ უფრო და უფრო მზარდია, რასაც ადგილისადმი დაინტერესებაც მოწმობს. გუდაურში ჩამოსული ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლები კურორტმა სასიამოვნოდ გაოცებული დატოვა. გარდა ბუნებრივი რესურსებისა პოზიტიურად შეფასდა ადგილობრივი სასტუმროებიც. მე არ ვარ ტექნიკური ექსპერტი, ჩემი ინტერესები უფრო მდგომარეობს იმაში, თუ რამდენად არის შესაძლებელი ადგილზე განვავითაროთ ზამთრის სპორტი ქართველი ხალხისთვის. დღეს დილით მოვისმინეთ საკმაოდ საინტერესო პრეზენტაციები და შემიძლია ვთქვა, რომ ამ მოკლე დროში დიდი და პოზიტიური შთაბეჭდილებებით დავიმუხტე. მომწონს და არ მოველოდი ხალხის ასეთ სიმრავლეს, ასევე მოხარული ვარ სასტუმროებით და მათი ნომრებით. ვიზიტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ლოზანაში ყოფნის პერიოდში დაიგეგმა, სადაც განიხილეს სამომავლო თანამშრომლობის შესაძლებლობები და პერსპექტივები. რაც შეეხება შემდგომ მარშრუტს ოლიმპიური თამაშების წარმომადგენლები 8 მარტს ბორჯომ ბაკურიანს ეწვევიან. მე აქ ვარ იმისთვის, რომ შევაფასო თუ რამდენადაა განვითარებული საქართველოში ზამთრის სპორტი. აქ ყოფნით მივიღე შესანიშნავი შთაბეჭდილებები. მე ბედნიერი ვარ, რომ ხედავ ამ სილამაზეს და მიმაჩნია, რომ გუდაურს საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია. საბოლოოდ ოლიმპიური თამაშების მასპინძელი ქვეყანა კენჭისყრით გამოვლინდება, თუმცა მანამდე როგორც კურორტს წინ კიდევ მრავალი გამოწვევა ელოდება. რაც შეეხება გუდაურის გეგმებს, აქ პრიორიტეტი კვლავ მთის სპორტის პოპულარიზაცია და კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოზიდვაა. დოლარი გამყარდა, მეგობრებო, 2 ლარად და 44 თეთრზეა. ევრო ციდიაში 3 ლარზე და 4 თეთრზე 4 თეთრის პარგლებშია.
ლირის ფასი 64 თეთრია კვლავ, სამაგიეროდ აი ფუნტ სტერლინგი 3.40 ავარდნილი. ეს არის ძირითადი ფასები ვალუტებისა, რომელიც როგორც წესი აინტერესებს ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, თუ რაიმე განსაკუთრებული სხვა შეფასებები გჭირდებათ, არ გიჭირთ და მოგწერეთ. ცხადია, დავამატებ თქვენთვის საინტერესო მიმართულებებს. მანამდე კი საქართველოს რეზერვები შეუმცირდა თებერვალში სარეზერვო აქტივები თითქმის 47 მილიონით 3 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. 44.6 მილიონიანი კლება უცხოური ვალუტის რეზერვებში, რომლის მოცულობა 1 მარტისთვის 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარია. სესხების სპეციალური უფლებები არის 208.726 SDR-ში გამოხატული, მილიონი ცხადია. საერთაშორისო პოზიცია სავალუტო ფონდში, უკაცრავად საერთაშორისო პოზიცია დიახ, SZF-ში კი 31.500 დოლარი, წლიურ ჭრილში სარეზერვო აქტივები ჯამში არის 596 მილიონ 600.000-ით გაზრდილი. 2018 წლის თებერვალში წინა თვესთან იანვართან შედარებით საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვები 45 მილიონი დოლარით შემცირდა, 1.6%-იანი არის ეს კლება. ბოლო ერთ წელიწადში კი ჯამში სავალუტო რეზერვები 227 მილიონი დოლარით არის გაზრდილი და აქ მატება არის 9%-იანი. რეზუმირებისთვის 2018 წლის 28 თებერვლის მდგომარეობით საქართველოს უცხოურმა ვალუტის ოფიციალურმა რეზერვებმა შეადგინა 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარი. ეს არის საქართველოს რეზერვები და აქედან 2 მილიარდ 400 მილიონი არის ფასიან ქაღალდებში განთავსებული, ხოლო 399 მილიონი დოლარი არის ნაღდი უცხოური ვალუტით და დეპოზიტებით წარმოდგენილი. ეროვნული ბანკი უცხოური ვალუტის რეზერვების რეკორდული მაჩვენებელი 2 მილიარდ 890 მილიონი ბოლოს 2013 წლის ოქტომბერში დაფიქსირდა. მიმდინარე წლის 28 თებერვალს არსებული რეზერვების მოცულობა დაახლოებით 73.5 მილიონი დოლარი ჩამორჩება აი იმ რეკორდულ მაშინდელ მაჩვენებელს. ამინდის პროგნოზის დროა, ანა გაგვაცნობს. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან შემავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს და ზოგან ძლიერადაც. აღმოსავლეთ საქართველოში კი დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში წვიმა ნავარაუდები, ზოგან შესაძლოა იყოს ელჭიქი, მაღალმთაში კი თოვლი. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში იწვიმებს და 15 გრადუსი იქნება, ბათუმში ასევე წვიმა და 17 გრადუსია მოსაოდნელი, ქობულეთში წვიმასთან ერთად 16 გრადუსს ვარაუდობენ, ფოთშიც იწვიმებს და 15 გრადუსი იქნება, ქუთაისში კი 16 და რა თქმა უნდა აქაც წვიმაა ნავარაუდები. ზუგდიდსა და ოზურგეთში წვიმა და 15 გრადუსი იქნება, ონში მხოლოდ 12, აქაც წვიმასთან ერთად, გორში დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს და 14 გრადუსი იქნება, ცხინვალში 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც მხოლოდ დღის მეორე ნახევარშია ნალექი მოსაოდნელი. მარნეულში დღის ბოლოს ვარაუდობენ წვიმას და 17 გრადუსს, რუსთავშიც ანალოგიურად ოღონდ 1 გრადუსით მეტი დაფიქსირდება. ახალციხეში 11 გრადუსი იქნება და დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს, ბორჯომშიც ანალოგიურად, ბაკურიანში დღის მეორე ნახევრიდან თოვლ-ჭყაპია ნავარაუდები და 5 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში კი 4 გრადუსი და აქაც თოვლ-ჭყაპი დღის მეორე ნახევარში, სტეფანწმიდაში 4 გრადუსი იქნება და აქაც თოვლ-ჭყაპს ველოდებით, თელავში იწვიმებს და 17 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, დღის ბოლოს წვიმას ველოდებით, ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს და არის მაქსიმალური ტემპერატურა 17 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანას, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე გიბრუნდებით უბრალოდ. ფაროსანა 2018-ში პოპულარული თემაა გაზაფხული გვიახლოვდება და ფერმერებს განსაკუთრებული მზადება სჭირდებათ, განსაკუთრებით მათთვის რეგიონშიც გასულ წელს მოსავალს პრობლემები მავნებელმა შეუქმნა. სახელმწიფო სტრუქტურები კონსულტაციებს განაგრძობენ, ჯერ ვერ სახელდება, როდესთვის შეიძლება მავნებლის ბუნებრივი მტერი კრაზანა შემოიყვანონ, იქამდე შეწამლითი სამუშაოები უნდა ჩატარდეს. პარალელურად გახსოვთ ალბათ ის ტექნიკური მეთოდები, მათ შორის ამ სტუდიაში უსწავლოდ მოწყობილი და დატესტილი. დღეს კი სტუდიაში მასპინძლობთ ბიზნესმენს, რომელიც ფაროსანას ხაფანგებს აწარმოებს. ბილინგრენი საქართველოში ჯერ კიდევ 4 მარტს ჩამოვიდა და თითქმის არასულ, მაგრამ ერთ კვირას გაატარებს ჩვენთან ერთად, იგი 10 მარტამდე დარჩება. უიმყოფებოდა კიდეც დასავლეთ საქართველოში და სანამ მის შეფასებებსაც მოვისმენთ, მაინც
პირველ რიგში მინდა ის უკეთ გაგაცნოთ კიდევ ერთხელ ქალბატონებო და ბატონებო ეხაც გადავამოწმე მათთან კომპანია Trace's აღმასრულებელი დირექტორი ბილ ინგრენი არის ჩვენთან ერთად. Bill, great to have you with us. Tell us a bit more about yourself. საკუთარი თავის შესახებ. მე პირადად და ჩემს კოლეგას კარგად ესმის თქვენი ჩართულობის მიზანი, მადლობას უხდით ამერიკის საელჩოს ყველა იმ უწყებას, რომელიც ჩართულია ამ ინიციატივაში საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. საკუთარ თავზე მოვიყევით თუ შეიძლება კომპანია ტრესეზე საქართველოს ბიზნეს წრებს უნდა გქონდეთ ინფორმაცია თქვენ შესახებ. დიდი მადლობა რომ მეკითხებით ამ კორპორაციის შესახებ. მე ოკლაჰომას სახელმწიფო უნივერსიტეტში მაქვს დამთავრებული. შემდეგ ბიზნესში გადავინაცვლე მეცნიერებიდან კალიფორნიაში მუშაობდი. მაგრამ მე მომეცა საშუალება რომ მემუშავა პესტიციდების მართვის სფეროში და ეს იყო ძალიან განსაკუთრებული პერიოდი 60-იან წლებში. ძალიან დიდი ხანია ჩართული ვარ სხვადასხვა კულტურების მოვლის სფეროში. ძალიან ბევრი პესტიციდი და ძალიან ბევრი თქვათ მოვლის საშუალებები ყოფილა ჩემი კარიერის შემადგენელი. შემდეგ შევქმნი საკუთარი კორპორაცია, რომელსაც ქვია ტრესე, 35 წელია ფუნქციონირებს კალიფორნიაში. კორპორაცია ტრესე არის საწარმო, რომელიც აწარმოებს ფერომონებს. ჩვენ ძირითადად შეწამის საშუალებებს ვაწარმოებთ და შემიძლია ვთქვა, რომ გლობალურად შეგვიძლია დავეხმაროთ სხვადასხვა ქვეყნებს სხვადასხვა ტექნოლოგიების გამოყენებით. ამან ჩვენ საშუალება მოგცა უშველებელი მასშტაბებისთვის მიგვეღწია ქიმიური ნაწარმების, ქიმიური ნივთიერებების საშუალებით. კი ბატონო, ნახევარკილომეტრი. მაგრამ დროთა განმავლობაში ფერომონები, ქიმიური ნივთიერებები, ყველაფერი ეს რაც არ არის ტოქსიკური იწარმოება ჩვენთან. და მწერებს, მავნებლებს ეს არის უშველებელი პორტფოლიო კომპანიისთვის, გეთანხმებით, ნამდვილად დიდია პორტფელი. განვავითარეთ ბიზნესი, გლობალური კორპორაცია გვაქვს და არგენტინიდან სამხრეთ აფრიკამდე, იტალიიდან კანადამდე მოვიცავთ მთელ ამ ქვეყნებს და ფართოვდებით. მეძება საშუალება, რომ ბევრი ქვეყანა მოვინახულობ, ნახო რა ხდება იმ ქვეყნებში, რითი შემილია ვემსახურო ამ ქვეყნებს და მცენარეთა მოვლის სფეროში რა შემიძლია გავაკეთო კონკრეტულად ამ მიმართულებით. კორპორაცია ტრესე პრინციპში ცნობილი დამფუძნებლების მქონე კომპანია. პირველი დამფუძნებელი იყო კარლ ჯურასი, რომელმაც შობადობის კონტროლის აბები გამოიგონა და მეცნიერების მთელი ჯგუფი იყო ამაში ჩართული და უშველებელი მემკვიდრეობა მერგო წილად. მას შემდეგ შევძელი მემუშავა ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტთან და სხვა სამთავრობო უწყებებთან, არა მარტო ამერიკაში, არამედ საფრანგეთში, არგენტინაში და შესანიშნავი შესაძლებლობები მქონდა მემუშავა უნივერსიტეტებთან, მთავრობებთან, იმისათვის, რომ ინტეგრირებული მცენარეთა მკურნალობის მეთოდოლოგია შემემუშავებინა და ტაქტიკა დამეხვეწა, იმისათვის, რომ მავნებლებისთვის ბრძოლა გამოგვეცხადებინა მთელ მსოფლიოში. ერთი მხრივ გვაქვს პესტიციდები, ყველაზე კარგი მიდგომა, ტრადიციული მიდგომა და მეორე მხრივ არის პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ მონიტორინგისთვის. ეს არის მეთვალყურეობისთვის საჭირო ინსტრუმენტები, რომ მოგცეს ინფორმაცია, რამდენია მავნებელი ჩვენს მეურნეობაში და მივიღოთ დასკვნები და გადავწყვიტოთ რა არის საჭირო ამ მონაცემის საფუძველზე. ეს არის ყველაზე კარგი მიდგომა, იმდენად რამდენადაც მონიტორინგი გვაძლევს ჩვენ პირველ წყაროს ინფორმაციისა, რომლის საფუძველზეც ვაკეთებთ დასკვნებს. ჩამოვედით საქართველოში, აი ზუსტად ამ მისიით, რომ ძალიან სწრაფად მოვახდინოთ ბრძოლა აზიურ ფაროსანასთან. ამას ჩვენ
აი ამ 3-4 დღის განმავლობაში რაც საქართველოში ბრძანდებით მთელი ეს გამოცდილება რომელიც დაგგროვდათ ამერიკაში და მთელ მსოფლიოში თქვენს კომპანიას რაც დაუგროვდა როგორ ჯდება ეს ქართულ რეალობაში და როგორ ხდება ქართული გამოწვევის გათვალისწინება როგორ შეიძლება აი რისკები გაზვიადებული ხო არ არის აი ეს მაინტერესებს ნამდვილად არ არის გაზვიადებული მე ვიყავი პირველად დეკემბერში ჩამოსული და მქონდა საშუალება მესაუბრა ბევრ ადამიანთან რიპის პროექტი არსებობს ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო ახორციელებს და ამ პროექტის ხელმძღვანელობასთან ერთად ქონდა შეხვედრები სხვადასხვა უწყების წარმოადგენელთან აზიური ფაროსანა საკითხებზე და ეტიმოლოგიის სფეროში ძალიან დიდი რამ კეთდება ამ სფეროში მაგრამ მინდა ვთქვა რომ ყველგან არის მოდებული თემ სოფლიოში და ძალიან ბევრ კულტურას ეხება აგრარულ კულტურას ძირითადად შეტევა ხდება დილზე საქართველოს ერთად წამყვან კულტურაზე და ასევე აზიანებს ვაშლს პოტენციურად შეუძლია სხვა ხილსაც მოედოს აქედან გამომდინარე როდესაც ჩამოვედი დეკემბერში ჩავთვალე რომ უნდა გამეზიარებინა ეს სადგივარი რომელიც აწუხებს გლეხებს ფერმერებს საქართველოში ხელისუფლებას ზოგადად ამიტომ გასულ წელს დავიწყეთ მუშაობა ამ ფართო მასშტაბიან პროგრამაზე მე ვუთხარი მასპინძელ ორგანიზაციას რიპის პროექტს რომ მინდოდა დაბრუნებოდი საქართველოში ჩამომეყვანა ყველაზე გამოცდილი, ყველაზე წარმატებული მეცნიერ მუშაკები, რომლებსაც აქვს ძალიან მდიდარი გამოცდილება, 12 წლიანი გამოცდილება აქვს ატლანტიკის სანაპირო ზოლში ამ მავნებელთან ბრძოლის სფეროში. აქედან გამომდინარე, ეს გამოცდილება ჩამოვიტანეთ პრინციპში ეს განადგურების მასშტაბი საკმაოდ მნიშვნელოვანია. დილ მაინტერესებს აი ჩვენ მასშტაბები მსგავსია ამერიკული ვთქვათ გამოცდილების და მინდა ვთქვა რომ ნამდვილად ქონდა ჩვენ დრო ამერიკაში თქვენ არ აგაქვთ დრო მასთან საბრძოლველად გამოცდილება დაგვიგროვდა ამერიკაში 2016 წელს გამოჩნდა პირველად საქართველოში ეს მავნებელი 2017-ში აფეთქდა სიტუაცია ხო მოსახლეობა ძალიან შეწუხდა ისევე როგორც ამერიკაში წუხდებოდა წლების განმავლობაში და თქვენ დრო არ ქონიათ რომ რეაგირება მოგეხდინათ It didn't seem to be much of an insect ეს მავნებელი ჩვენთან ნაკლებად მასშტაბური იყო. As it began to move out to agriculture, სოფლის მეურნეობაში როგორც კი დავინახეთ ეს მავნებელი ამერიკაში დავიწყეთ შეწამლა წლების განმავლობაში ხდებოდა შეწამლა. იყო პერიოდები, როდესაც წელიწადში 18 ჯერ ხდებოდა შეწამლა საწყის ეტაპზე. ზუსტად ამიტომ ჩამოვიყვანე მეცნიერები, რომ ქართველი კოლეგებისთვის გაგვეზიარებინა გამოცდილება იმიტომ რომ ახალი ინსტრუმენტები იჭდება ბაზარზე, ახალი სტრატეგია ვითარდება ამერიკაში და გვინდოდა რომ ეს გამოცდილება გაგიზავდეთ. ეხლა შეწამლის რაოდენობა წელიწადში 5-ჯერ არის 5-ზე არის დაყვანილი. აქედან გამომდინარე 18 შეწამლა 5-მდე დავედით. რაც იმას ნიშნავს კი ბატონო, აი ეს გითხარით თუ შეიძლება. იყო შეხვედრები ამ მეცნიერ მუშაკებთან, რომლებიც მუშაობენ აზიურ ფაროსანა საკითხებზე და 10 წელია მუშაობენ ამ საკითხზე ამერიკაში და მთელ მსოფლიოში. 50 მილიონი დოლარი დაიხარჯა კვლევების სფეროში შეერთებული შტატების მთავრობის მხრიდან. სხვადასხვა უნივერსიტეტში ხდებოდა სამეცნიერო მუშაობის განვითარება ზუსტად ამ საკითხზე, აზიური ფაროსანა საკითხზე. ეს არის მათი აქცენტი, ამ მეცნიერების აქცენტი. 50 მილიონი დოლარი თუ სწორად იქნება დახარჯული საკმარისი უნდა იყოს იმისათვის, რომ მეცნიერებმა შეიმუშაონ სტრატეგია აზიური ფაროსანის სიტუაციის სამართავად. აქედან გამომდინარე, ამ მეცნიერებმა
ოფიციალურად არა, მაგრამ მინდა თქვა, რომ არის ერთი ქალბატონი, მეცნიერი ტრეისლესკი, რომელმაც ის არის ხილის კულტურების კვლევის დეპარტამენტის უფროსი ვირჯინიის უნივერსიტეტში. ის არის დე ფაქტო ლიდერი ამ მიმართულების, ამ მისიის და ის წარმართავს ამ სამეცნიერო მუშაობას ამერიკაში. მეცნიერები, რომლებიც ჩამოვიყვანეს საქართველოში, არიან ის კოლეგები ამ ჯგუფში, რომლებთანაც ჩვენ მუშაობთ, ქალბატონი ტრეისი, მეც და ქალბატონი ტრეისი წერს პროტოკოლებს ამ სფეროში და წარმართავს ამ სიტუაციას. და რახან ეს ინიციატივა არის გლობალური, მინდა ვთქვა, რომ მთელი მსოფლიოდან მთავრობები მოგმართავენ და ფერომონიზებულ პროდუქტებს, რომელსაც ჩვენი კომპანია ამწარმოებს, ამას გადავცემთ ჩვენ ამ უცხოელ კოლეგებს. ტრეისიმ ჩამთო მე ამ პროცესში უნივერსიტეტებიც არიან ჩართულნი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა უწყებები იტალიაში, რომლებიც ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობენ, ქალბატონ ტრეისისთან, ახალი ზელანდიიდან გვაქვს შემოთავაზებები იმისაც, რომ ჩავატაროთ მოკვლევა ქვეყანაში და ვმართოთ სანამ ეს სიტუაცია საგანგაშო გახდება, ვმართოთ სიტუაცია. იმისათვის, რომ დავასწროთ მავნებელს, ასე მოხდა ჩილეში, არგენტინას შემთხვევაშიც ჩავატარეთ მოკვლევა და ვცდილობთ, რომ შევაჩეროთ სიტუაცია, სანამ ეს მავნებელი შევა ქვეყანაში. გვითხარით საქართველოში რა სიტუაციაა? აი რა ეტაპზე ვართ ჩვენ? მოგახსენებთ. ყველაზე საგანგაშო სიტუაცია ბევრის მხრივ. იმიტომ რომ აზიური ფაროსანა შემოვიდა საქართველოში, რამოდენიმე წელი ალბათ არის უკვე ქვეყანაში, ეს უცებ არ ფეთქდება სიტუაცია, ხო? შემოვიდა მავნებელი ქვეყანაში, რამოდენიმე წელია და როგორც ნებისმიერი სხვა მავნებელი, მაგრამ რომ შემოვიდა, ძალიან მძლავრი იყო შემოსვლა, აქედან გამომდინარე ძალიან კეთილგანწყობილი კლიმატი დახვდა და კონცენტრირებულია ეს მავნებელი მთელი ძალით შეუტიოს იმ კულტურებს, რომელზეც კეთდება აქცენტი. ორი წლის მანძილზე აქცენტი კეთება აი ამ მავნებელზე. 2018 წელია უკვე და მე სოფლის მეურნეობის დეპარტამენტთან ერთად, ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტზე საუბარი, სასწაული მოვახდინეთ, ძალიან კარგად ვიმუშავეთ და მოვახდინეთ რეაგირება რეკორდულ დროში, რომლაც ვეხმარებით ქვეყნის ხელისუფლებას. ჩვენ გქონდა პრობლემა, დიდი პრობლემა იყო აღმოსავლეთ სანაპიროზე ამერიკაში. და ჩვენ ვცდილობდით, რომ შეგვემუშავებინა ის ინსტრუმენტები, რომლითაც ავიცილებდით თავიდან აი ამ აფეთქებას. საქართველოში პრინციპში ეს თვალხილული არ იყო ეს მოვლენად განვითარება. თავრობის რეაგირება იყო, დავინახეთ, მაგრამ ცოდნა ამ რეაგირების უკან როგორია ეს ოჯახები, ეს გლეხები, ეს ფერმერები, რომლებიც ადგილობრივები, თემები აცნობიერებენ, იციან რისკი რამხელა, იციან, რომ თქვა ძალიან სავალალო შედეგი შეიძლება მოიტანოს ამან, მაგრამ იციან რა ტექნოლოგიები შეიძლება ჩაერთოს ამ სფეროში, იციან რა შეიძლება გაკეთდეს აზიურ ფაროსანასთან საბრძოლოდ. გასულ წელს ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო, ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტი იყო ამაში ჩართული და ყველა აქცენტი კეთდებოდა იმისათვის, რომ სამინისტრო სცოდნოდა სად არის კონცენტრაცია, როგორ უნდა მოხდეს მონიტორინგი და ყველა შესაბამისი ინსტრუმენტი გააჩნდა ხელისუფლებას. ჩვენ იმ წამს მოვახდინეთ რეაგირება საქართველოს ხელისუფლების თხოვნაზე, ჩამოვიყვანეთ ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროექტის ფარგლებში ხალხი, რომლებიც ამ პროცედურებს ნერგავდნენ ქვეყანაში. ეს იყო უშველებელი ინიციატივა და ძალისხმევა, ხალხს ვეუბნებოდით. აი მაგალითად დასავლეთ საქართველოში, ვისაც ჰექტარზე მეტი აქვს ხო მეურნეობა, მათ ხელისუფლება ეუბნებოდა რა უნდა გაკეთებულიყო ამ პრობლემასთან საბრძოლოდ. ხალხს
კომუნიკაციაში უჭირს სასურველი დონე, ადეკვატური კომუნიკაცია არ ხდება. პრინციპში სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ძალიან კარგად იმუშავა კომუნიკაციის კარგი სტრატეგია შეიმუშავა და ამ მიმართულებით ძალიან ძლიერი ინიციატივა ხორციელდება და მე საკუთარ თვალით ვიხილე რომ ძალიან კარგია ურთიერთობა ადგილობრივ მოსახლეობასთან. რიპის პროექტის ფარგლებში ასევე იყო ჩამოყვანილი გამოჩენილი ექსპერტი პენსილვანიის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან გრეგ კრავჩუკი ტრეისი ლესკის რეკომენდაციით რა თქმა უნდა და გრეგმა გასულ წელს სამჯერ იყო მე მგონი საქართველოში უკვე ჩამოიტანა უშველებელი ცოდნა ეს კონცენტრირებული ცოდნა და კვლევების შედეგები ჩამოიტანა ამერიკიდან და გაუზიარა ქართულ კოლეგებს იტალიიდანაც მიიღეთ გარკვეული გამოცდილება გრეგმა მოახდინა ადგილობრივი კოლეგების კონცენტრირებას დასავლეთ საქართველოზე ეს არის ის ტერიტორია სადაც აზიური ფაროსანას კონცენტრაცია ხდება ახლა უკვე ჩვენ გვაქვს ინსტრუმენტები ფერომონიზებული მონიტორინგის სისტემის გამოყენებით სურსათის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია კარგად ჩამოყალიბებული სცენართა მკურნალობის სტრატეგია იმისაც რომ ყველა დონეზე ქვემოდან ზემოთ მოხდეს სიტუაციის მართვა ეს არის აუცილებელი იმიტომ რომ მევენახეობაში ჩართული ადამიანები უნდა აცნობიერებდნენ აი ამ ინფორმაციას სიტუაციას აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვექმნა რომ ხალხმა უნდა აიღოს თავის სადებებში ეს საქმე და კომუნიკაცია უნდა მოხდეს ქვემოდან ზემოთ უნდა მოხდეს ინფორმაციის უკუგება იმისათვის რომ მთავრობა მიწოდეს ამხელა მასშტაბი აქვს აი ამ პრობლემას ჩემი სათხოვარი რომ ყველა იყოს ჩართული ყველა ის ადამიანი და რგოლი რომელსაც აქვს შეხება აზურ ფაროსანასთან სურსათის ეროვნული სააგენტო და ყველა ეს ადამიანი ხო კი ბატონო ოკლაჰომაში ჩვენ ვამბობთ რომ ეს ეხება ყველას იმიტომ რომ არავინ არ არის აქედან გამორიცხული ჩვენ თუ არ გვეყოლება ადამიანები ადგილზე რომლებიც მოგვაწვენ სწორუპოვარ ინფორმაციას რომლებიც ერთმანეთს გაუზიარებენ ინფორმაციას არსებული პრობლემების შესახებ რჩევებს გაუზიარებენ ერთმანეთს აი მაგალითად ერთი ადამიანი მეზობელს ეუბნება ამდენი თქვა ფაროსანა შევნიშნე ჩემ ბაღში შერასაკეთებ აი მაგალითად მე ასე მითხრეს სურსათის ეროვნულ სააგენტოში თურმე ასე ყოფილა საჭირო აი ამ ტიპის კომუნიკაციაზე საუბარი აი ასეთი ინფორმაცია რომელიც დაგვეხმარება გადაწყვეტილების მიღებაში იმის თაობაზე თუ როგორ უნდა მოხდეს და როდის უნდა მოხდეს შეწამლა აი ეს ინფორმაცია გლეხებს ფერმერებს დაეხმარება იმაში რომ მდგომარეობა მართონ კომუნიკაცია თუ არ იქნება აი ჩვენ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ჯაჭვს დავკარგავთ აქედან გამომდინარე ქმედება მოყვება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა წამოვიდეს ქვემოდან და შეწამლა ხდება ამ ინფორმაციის საფუძველზე შეწამლა არის ერთ-ერთი ფაქტორი სხვა ფაქტორებიც არის გასათვალისწინებელი ამიტომ მათ აქვთ ახლა საშუალება რომ გამოავლინონ რაოდენობები და იცოდნენ როდის არის საჭირო შეწავლა ყველაფერი რაც საჭიროა უკვე გააჩნია ხალხს ეს დამჭერები იქნება თუ ნებისმიერ სხვა საშუალებები მაისში იქნება თუ ივნისში აქტიური ქმედება უნდა განხორციელდეს შემდეგი კითხვა შეჯამების სახით პრინციპში როდის არის აუცილებელი ქმედებების განხორციელება foreign community everybody საერთაშორისო მხარდაჭერა გვაქვს და არ შეგვიძლია ეს არ გავთვალოთ როდის არის საჭირო შეწამლა მონიტორინგისთვის დამჭერები არის აუცილებელი ეს არის პირველ წყარო ინფორმაციის იმისათვის რომ ეს ინფორმაცია მოდიოდეს მეურნეობებიდან იმიტომ რომ ფერომონიზებული დამჭერები გვაძლევს საშუალებას ვიცოდეთ რამდენია ფაროსანა ჩვენს მამულში ან მეურნეობაში და ასე ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებშიც აღმოფხვრა ამ პრობლემის შეუძლებელია. ეს მავნებელი თუ შემოვიდა საქართველოში, ქვეყანაში ზოგადად ეს პრობლემა რჩება, მაგრამ შეიძლება მართვადი იყოს ეს სიტუაცია. თავარი სიტყვა აქ ინტეგრირებული თქვა ინიციატივის ფარგლებში არის ყველა ადამიანის ჩართულობა, პოლიტიკოსების, გლეხების, ფერმერების, ყველასი და აი ამ სფეროში ინტეგრირებული თქვა ინიციატივის ფარგლებში მართვა უნდა მოხდეს სიტუაციის. მართვა არის
ის აქტუალური სიტყვა, რომელიც ჩვენ გვჭირდება. უნდა განხორციელდეს ყველა კონკრეტული ზომა ოპერატიულად და სურსათის ეროვნულ სააგენტოში სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მინისტრი ამაში ძალიან აქტიურად არის ჩართული. ძალიან ძლიერი ინფრასტრუქტურა არის შექმნილი ამისთვის. საინტერესო ის გახლავთ, რომ ინფრასტრუქტურა და ხალხი არის კრიტიკული მნიშვნელობის მქონე. უნდა არსებობდეს სხვადასხვა შრის, სხვადასხვა დონის, ვთქვათ, რგოლი და ეს ინფორმაცია უნდა მოდიოდეს ქვემოდან ზემოთ, იმისაც რომ ამ პირველ წყაროს საფუძველზე მოხდეს დასკვნების გაკეთება და გადაწყვეტილების მიღება. ამის გარეშე შეუძლებელია მართვა ფრაგმენტულად, სპონტანურად ვერ მოხდება სიტუაციის მართვა, ეს უნდა იყოს ერთიანი მიდგომა და ამიტომ შემიძლია ვთქვა, რომ ყველა ადამიანის, ყველა გოლის ჩართულობა, მათ შორის ამერიკის საერთაშორისო განვითარების აგენტოს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ბილ სტუდიაში მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო იყო და აი ამ კონფლიქტს გავაგზავნოთ მუშაობა. დიდი მადლობა. მადლობა ტრეისი-ის, რომ იყვნენ ჩვენთან და შეერთებული შტატების საელჩოს დახმარებით საქმიანი დილის მაყურებლებს მიეცემა მუდმივი შესაძლებლობა საერთაშორისო თვალსაზრისის გასაზიარებლად და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც უკვე საინტერესო რესპონდენტებსაც გაგაცნობთ. დღეს კი მადლობა განსაკუთრებული ბილ ინგრენს. ჩვენ ახლა გავვალთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცნობთ და მალე დაგიბრუნდებით. როგორ აფასებს საქართველოს პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლობა ეკონომიკური ატაშეების ინსტიტუტის შემოღებას? თბილისში სტარტაპებისთვის უფასო სამუშაო სივრცეები 2018 წლის სექტემბრიდან ამოქმედება. საქართველოსა და სერბეთს შორის უვიზო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება ფორმდება. მაღალი დონის დიალოგი ინვესტიციებსა და ვაჭრობაზე ბოლო 3 წლის განმავლობაში პირველად გაიმართება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის განცხადებით, ქართული და ამერიკული მხარე შეთანხმდა, რომ მაღალი დონის დიალოგი ვაჭრობაზე და ინვესტიციებზე პირველი ვიცე-პრემიერის და შეერთებული შტატების სავაჭრო წარმომადგენლის დონეზე ბოლო 3 წლის განმავლობაში პირველად უნდა შედგეს. შეთანხმება მხარეებს შორის საქართველოს შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიის კომისიის ეკონომიკის, ვაჭრობისა და ენერგეტიკის სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზეა მიღწეული. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ამერიკული მხარე საქართველოს კომერციულ ატაშეს რეფორმის განხორციელებაში დაეხმარება. ჩვენ შევთანხმდით მაღალი დონის დიალოგის ინვესტიციებსა და ვაჭრობასთან დაკავშირებულ საკითხების განხილვა და შეხვედრა, რომ მოხდება პირველი ვიცე-პრემიერის დონეზე და ასევე ამერიკის სავაჭრო წარმომადგენლის დონეზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბოლო 3 წლის განმავლობაში ეს იქნება პირველი შეხვედრა ახალ ადმინისტრაციასთან მსგავს ფორმატის ფარგლებში, სადაც ჩვენ განვიხილავთ ვაჭრობასთან დაკავშირებულ ყველა მნიშვნელოვან საკითხებს. ეკონომიკური ატაშეების დანიშვნას დადებითი შეფასებები მოჰყვა თბილისშიც. ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები BMG-სთან ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაში დიდ როლს ითამაშებს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება დაინიშნოს კომერციული ატაშეების სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ გჭირდებათ ადამიანი, რომელიც უშუალოდ ეკონომიკურ და კომერციულ საკითხებზე იქნება ორიენტირებული. აუცილებელია, რომ ხაზი გაესვას და გამოიკვეთოს თითოეული შესაძლებლობა, რომელსაც საქართველო იძლევა პოტენციური ინვესტორებისთვის და ბიზნესმენებისთვის. საქართველოდან კომერციული ატაშეების დანიშვნა ამერიკაში ორმხრივ სარგებელს მოუტანს ორივე ქვეყანას, როგორც ექსპორტის, ისე იმპორტის თვალსაზრისით. ეს ადამიანები პასუხისმგებლები იქნებიან საქართველოს რეპუტაციისა და პოტენციალის გაუმჯობესებაზე. მოგეხსენებათ, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ძალიან კარგი სტრატეგიული ურთიერთობა აქვთ. აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოს საელჩო ამერიკაში ერთნაირად წარმატებით მუშაობს და აწუდის იქაურ კერძო თუ საჯარო სექტორს ინფორმაცია საქართველოს როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური მდგომარეობისა და პოტენციალის შესახებ. ფიქრობ ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაა და ამას
ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ვამბობ, რადგან ამერიკის მთავრობაში ჩვენ გვყავს როგორც ეკონომიკური, ისე კომერციული ატაშეები უკვე წლებია. ეს ადამიანები ამერიკის საინვესტიციო თუ სავაჭრო ეკონომიკურ პოტენციალს პროფესიონალურად და საინტერესოდ გადასცემენ მთელ სოფლიოს და ძალიან ნაყოფიერად მუშაობენ. ეკონომიკური ატაშე ვფიქრობ არის ძალიან კარგი და საჭირო ეგრეთ წოდებული ხელსაწყო იმისთვის, რომ გაიზარდოს ერთი მხრივ საქართველოს ეკონომიკა და ამავდროულად მოხდეს პოტენციური სავაჭრო ბაზრების იდენტიფიცირება. დამერწმუნეთ, აუცილებელია კონკრეტულ ბიზნესზე მორგებული შეთავაზების გაკეთება და თითოეული პოტენციური ინვესტორის მოთხოვნის მოსმენა და შეძლების დაგვარად გათვალისწინება. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ატაშეების დანიშვნა ძალიან მიზანმიმართული და ლოგიკური გადაწყვეტილებაა, რომელიც გრძელვადიან და დადებით შედეგს მოუტანს ქვეყანას. ეს გადაწყვეტილება აუცილებლად გაამყარებს საქართველოს ურთიერთობებს მის სავაჭრო პარტნიორებთან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მოვისმინეთ რჩევებიც ამერიკული მხარისგან ამ თემაზე. სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამერიკელ ბიზნესმენებს და ინვესტორებს პირველ რიგში სჭირდებათ დამუშავებული ინფორმაცია საქართველოს ბაზრის შესახებ და რაც მთავარია მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის 4 პუნქტიან გეგმას ვნახავთ. იქ ძალიან ბევრი მიმართულებაა, რომლის განვითარებაშიც პოტენციალი არის საინვესტიციო კუთხით. მაგალითად, ასეთია სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურა, სატელეკომუნიკაციო სფერო. ჩვენმა სავაჭრო მისიამ 2017 წლის ბოლოს აქტიურად დაიწყო მუშაობა სწორედ ამ მიმართულებებით ამერიკელ პარტნიორებთან. და ახლა რეალობა ისეთია, რომ ამ სფეროებით დაინტერესება არაერთმა ამერიკულმა კომპანიამ გამოთქვა და საქმიანი ვიზიტითაც ეწვია საქართველოს იმისთვის, რომ ადგილზე უფრო სიღრმისეული ინფორმაცია მიეღო. საქართველოს მთავრობას ექნება პრიორიტეტები ჩამოყალიბებული თუ რა მიმართულებით უნდა დაიწყოს მუშაობა კონკრეტულ ქვეყნებში. ვფიქრობ, ინფორმაციის გატანა ამერიკაში არის ერთ-ერთი საწყისი და აუცილებელი ნაბიჯი. მაგალითად, ამერიკულმა კერძო სექტორის წარმომადგენლებმა აუცილებლად უნდა იცოდნენ თუ რამდენად მოწინავე პოზიციაზეა საქართველო ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. პოტენციურ ბიზნეს პარტნიორებს უნდა მიეწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათი ინვესტიცია და კაპიტალი საქართველოში დაცული იქნება. ზოგადად ქართულსა და ამერიკულ კერძო სექტორს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის პოტენციალი აქვს. მთავარია ამერიკელმა ინვესტორებმა იცოდნენ, როგორ უნდა განახორციელონ შედარებით შემჭიდროებულ დროში და ნაკლები ბიუროკრატიული ბარიერებით პირდაპირ ინვესტიცია საქართველოში. ნამდვილად ვთვლი, რომ ამ ინიციატივით საქართველოსთვის როგორც ექსპორტის გაზრდის თვალსაზრისით, ისე უცხოეთიდან ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ძალიან ბევრი შესაძლებლობა გაჩნდება. თბილისის მერიის ეკონომიკურ სამსახურში BMG-თან ამბობენ, რომ თბილისში სტარტაპებისათვის უფასო სამუშაო სივრცეები სავარაუდოდ 2018 წლის სექტემბრიდან ამოქმედება. როგორც ამ სამსახურის მოადგილემ ვიქტორ წილოსანმა განაცხადა, თავდაპირველად გაცხადდა, რომ პროექტი 2019 წლიდან დაიწყებოდა, მაგრამ აპირებენ, რომ პროცესი დააჩქარონ. მისივე ინფორმაციით გარდა ამისა, იგეგმებოდა ახალი სივრცის შექმნაც, მაგრამ შედეგად გადაწყდა, რომ სამუშაო სივრცეებად თბილისში არსებული მედიათეკები უნდა გამოიყენონ, მათ შორის ვაკეში, ნაძალადევსა და ვარკეთილში მდებარე, რათა მოქალაქეებისათვის ეს სივრცეები მეტად ხელმისაწვდომი იყოს. ჩვენ დავეხმარებით კარგ და საინტერესო ბიზნეს იდეებს ბიზნეს გეგმების დაწერაში, შემდგომ მათ ადვოკატირებაში, შესაძლო პარტნიორების მოზიდვაში, მათ შორის საფინანსო ინსტიტუტებთან მოზიდვაში. ამ პერიოდის განმავლობაში ამათ შევქონათ სამუშაო გარემო, ამისთვის ექნებათ შესაძლებლობა, რომ პირველი მიიღონ კონსულტაციები მარკეტერის, იურისტის, ბუღალტრულ ანგარიშგებასთან დაკავშირებით, მათ შორის საგადასახადო სისტემასთან დაკავშირებით, ასევე ადამიანური რესურსების მართვასთან დაკავშირებით და ამ პერიოდში ისარგებლონ უფასოდ სამუშაო სივრცეებითაც. სერბეთი მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას, ქვეყნის ევროპულ ინტეგრაციას და საქართველოსთან ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებას. სერბეთის პრეზიდენტმა ალექსანდრ ვუჩიჩმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრაზე გააკეთა. ამის შესახებ განცხადება საგარეო უწყების ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. შესაბამისად ამ შეხვედრის შესახებ ინფორმაცია შეხვედრაზე თბილისსა და ბელგრადში სრულფასოვანი დიპლომატიური მისიის ამოქმედებაზე დიპლომატების დანიშვნის შესაძლებლობა განიხილეს. ორივე მხარემ ასევე გამოთქვა თავის მხრივ მზადყოფნა, რომ ხელი შეუწყონ უკვე ორმხრივი თანამშრომლობის მომდევნო ეტაპის გაღრმავებას.
RMG-მ კი გაზაფხულის დღესასწაულები კომპანიაში დასაქმებულ ქალბატონებს მიულოცა. მომუშავეს 300-ზე მეტ ქალბატონს 3 და 8 მარტს RMG-ს აღმასრულებელმა დირექტორმა, წარმოების დირექტორმა და ასევე კორპორაციულმა დირექტორმა პირადად მიულოცეს დღესასწაულები და სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. ყველა ჩვენს კომპანიაში მომუშავ ქალბატონებს ულოცავთ და უსურვებთ დიდ წარმატებას როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე წარმოებაში. უღრმეს მადლობას მოვახსენებთ ყურადღებისთვის. ძალიან გვიხარია ელემენტარული ყურადღება ქალბატონებს, რა თქმა უნდა, რა გვეთქმის, მადლობის მეტი. საცხოვრებელი კომპლექსი დირსი კი 8 მარტის აღსანიშნად მხოლოდ მარტის თვეში და მხოლოდ ქალბატონებისთვის სპეციალურ აქციას თავაზობს მომხმარებლებს. ფასდაკლებები, სასაჩუქრე ვაუჩერები და უამრავი სიურპრიზი ელოდებათ მათ, ვისაც დირსის უბანში სახლის შეძენა სურს. აქცია თავის ბოლომდე გაგრძელდება, ამიტომ დრო ჯერ კიდევ არის დაინტერესებულთათვის. მე დეტალს კი უკვე ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ. დირსის საცხოვრებელ კომპლექსში ქალბატონების თვემ სტარტი უკვე აიღო. შეთავაზება კომპანიისგან და მხოლოდ ქალბატონებისთვის მოთხოვნად პროდუქტებზე 2 და 3 ოთახიან გარემონტებულ ბინებზე ვრცელდება. ნატა ქარელიძე ოჯახთან ერთად დირსის საცხოვრებელ კომპლექსში დაახლოებით 1 წელია რაც ცხოვრობს და თამამად შეუძლია რეკომენდაცია ნებისმიერ მსურველს გაუწიოს. მის მფლობელობაში მართალია უკვე არსებობს რამდენიმე ბინა, თუმცა სარვამარტო აქციას გვერდი მაინც ვერ აუარა და ბინის კიდევ დამატებით შეძენას ფიქრობს. საერთოდ გვინდოდა ბინის შეცვლა მე და ჩემს მეუღლეს. მე ერთ საღამოს შემოვისეირდეთ დირსის ეზოში და ძალიან მოეწონა სიტუაცია. ამის შემდეგ უკვე ადვილი იყო შეთანხმება მასთან და დაემთხვა აქციის ფასი. პირველი ბინა შევიძინეთ აი ამ კორპუსში, მე-19 C კორპუსში ზუსტად. და ვართ უზომოდ კმაყოფილები, არის ძალიან კომფორტული, ბავშვს აქვს თავისი ოთახი, ჩვენი შესაბამისად მისაღები, დიდი სამზარეულო და სიტუაცია ძალიან მოგხიბლა. და შემდგომ 1 წლის შემდეგ ისევ აქცია დაემთხვა და უკვე 21 კორპუსში იქ კომერციული მიზნებისთვის შევიძინეთ 2 ბინა. შედარებით უფრო პატარა კვადრატულობის, მაგრამ ძალიან კმაყოფილები ვართ, რა ვიცი და ეხლა ჩემი აქ ვიზიტის მიზანი ზუსტად ეს არის, რომ კიდე აქცია სხვათა შორის. არ ვიცი რას გადავწყვეტთ, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის აქცია ნამდვილად ესეთი იყო რა, ძალიან სახარბიელო და მოვედი ნათიასთან ამიტომ. როგორც ნატა ქარელიძემ აღნიშნა, დირსი მუდმივად ზრუნავს მომხმარებელზე და მათ სურვილებზე მორგებულ ფასდაკლების აქციებს, მაქსიმალურად ხელმისაწვდომ ფასებსა და მოქნილ გადახდის პირობებს თავაზობს. ბინის მყიდველზე ერთიანი გადახდის შემთხვევაში -18%-იანი ფასდაკლება ვრცელდება. აქცია ამით არ სრულდება. კომპანია ჯორჯიას საცხოვრებელი კომპლექსი დირსი ულოცავს 8 მარტს ქალბატონებს. მარტში გვაქვს სპეციალური შეთავაზება, რომელიც ითვალისწინებს ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტების 2 და 3 ოთახიანი ბინების, მათ შორის ძირითადად გარემონტებული ბინების ფასდაკლებას 18%-მდე. აქციაში ასევე შედის 2000 ლარიანი ვაუჩერი ტექნიკის და საყოფაცხოვრებო მაღაზიების. ეს აქცია გაგრძელდება მხოლოდ 1 თვე. ამიტომ ყველას მოუწოდებ რომ იჩქაროს, განსაკუთრებით მამაკაცებს, რომ საუკეთესო საჩუქარი გაუკეთონ ამ თვეში დავიანთ ქალბატონებს. ეს აქციების მხოლოდ დასაწყისია. კომპანია ჯორჯია დირსი მომხმარებელს მათი ინტერესების გათვალისწინებით სხვადასხვა ფასდაკლების აქციებს პერიოდულად თავაზობს. დირსის ქალაქი ისანში მდებარეობს. საცხოვრებელი კომპლექსის ტერიტორია 46 ჰექტარს შეადგენს და აქედან 40% რეკრეაციული ზონაა. დიახ ბატონო, სტარტი ისეთი ჰქონდა, მეტი რაღაცა უნდა ვთქვა, არც ვიცი, დაინგრა სრულიად სოციალური ქსელი ჩემი ტელეფონის და განცდა ამ მსოფლიო მასშტაბის ავის ქსელში მის დიდ ავიაციაში დაბრუნებასთან დაკავშირებით. მე მაპატიეთ, რომ მე უბრალოდ ეს ყველაფერი გაცილებით ადრე ვიცოდი და საქმიანობის რუბრიკის ავტორთან ერთად ვამზადებდი ამ სიურპრიზს თქვენთვის. მანამ ანჯელაძე დღეს თავის ავტორო საქმიანებში გაგვაცნობს ახალგაზრდა ბიზნესმენს. უბრალოდ ბიზნესმენების ჯგუფს იდეაში
უფრო ფრანზეა ერთი ადამიანი, რომელმაც სტარტი აი აქო ჩვენს მეზობლად გაგარინის მოედანზე 2015 წლის 17 დეკემბერს აიღო. თბილისში არსებული ყველა სხვა რესტორნისგან განსხვავებული კონცეფციით დეგუსტოს ფილიალების რაოდენობა მუდმივად იზრდება. აქაურობასაც დეგუსტოს ვეძახდით ხოლმე პერიოდულად. სანდრო ნორაკიძე იქნება ერთ-ერთი მთავარი გმირი, იგი დეგუსტოს თანადამფუძნებელია მორიგი საქმიანებისა, მორიგი რუბრიკისა, რომელსაც დღეს მანანა მანჯგალაძე უკეთ გაგვასწრებს. მან დილამშვიდობისა. დეგუსტო მართლა ძალიან საინტერესო ბრენდი აღმოჩნდა და ამ ადამიანების, აი ამ ჯგუფის ყოველი ნაბიჯი ძალიან წარმატებული, ძალიან საქმიანია. აი, როდესაც ამ რუბრიკას ვიწყებთ, ბევრი რამ წავიკითხე და სხვათა შორის Forbes-ში ამოვიკითხე, რომ აი ეს 100 გავლენიანი და უმდიდრესი ადამიანი, რომელიც დღეს ქმნის ამინს და ყველაფერს ქმნიან ისინი პრაქტიკულად, თავის დროზე 53% ამ ადამიანებისა იყო თავად დასაქმებული და თავად იყო ჩვეულებრივი რიგით თანამშრომელი. ეს იძლევა იმის მაგალითს, რა თქმა უნდა, მასშტაბი, ხა ჩვენთან რო გადმოვიტანოთ სხვა არის, ეს იძლევა იმის მაგალითს, რომ შეიძლება დაიწყო აბსოლუტურად არაფრისგან. იყო ძალიან თანმიმდევრული, შეარჩიოს ზუსტი ნიშა, ქონდეს ძალიან კარგი მიზანი და ყველაფერს მიაღწიო. აი ამის მაგალითია დეგუსტო. და რა მინდა კითხო გიორგი, როდესაც ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი იყო შენ ცხოვრებაში, შენი პიროვნება ჩამოყალიბების პერიოდში. იყო თუ არა შენთვის ვინმე კონკრეტული მაგალითი, რომელზეც აი ესე უხეშოთ რომ ვთქვა, რაღაც სწორებას აკეთებდი. მიჭირდა და დღეს ალბათ რასაც ვაკეთებ მან იმისთვის რომ აი ეს მაგალითები შევქნა. სუძიებაში ვიყავით, ცოტა მძიმე თაობა ვართ ჩვენ რა. დაკარგულები იმაში, როცა ეს მაგალითები არ იყო და იგივე სანდროს ან სხვების სხვა ეხა აღარ არიან უკვე სტარტაპერები, რაღაც სტარტაპერები ამოდენა დაფინანსება მიიღეს. ესეც საოცარი ნაწილი არის მათი кейსისა, მაგრამ ჩვენ თვალწინ გაიზარდნენ. ესე რომ ახსენდება კონკრეტულად არ იყო, მაგრამ შემიძლია გითხრა რომ ვიკვლევებოდი ამ ამბებით, ამ ინფორმაციებით, არ მხიბლავდა ის რომ აი 17 მილიარდერიდან 12-მა ვერ და საშუალო განათლებაც არ აქვს მიღებული და გააგდეს უნივერსიტეტი, მაგრამ ხილავდა ამბავი, რომ 4-ჯერ მიუკაკუნა IBM-ის კარებს, არ მიიღეს და მერე შექმნა თავისი ბრენდი Apple-ის სახით. აი ესეთი რაღაცები უფრო რაც მოხდა. ეს სანდრო ამბობს, რომ მის ცხოვრებაში იყო მაგალითი. როდესაც იყო 17-18 წლის და ქონდა ორი აი ესეთი არჩევანი, რაღაცა კრიმინალური და უფრო საქმოსანი. თუმცა აქაც იყო, იცი, საბჭოთა კავშირი ახალი დანგრეული იყო და იყვნენ აი ძველი საქმოსნები, ძველებური გაგებით საქმოსნები. ხო, აი ეს არ მოწონდა, რაღაც სხვა უნდა და ზუსტად მაშინ, როდესაც მან 50 ლარად დაიწყო მუშაობა, ხელფასი 50 ლარი ჰქონდა, ესეთი ადამიანი მის ცხოვრებაში გამოჩნდა. მასზე გააკეთა სწორება და დღესაც ამბობს, რომ იმას სწორი ღირებულებები ჰქონდა, რომ ეს ღირებულებები მისთვის დღესაც ძალიან ახლა. ხო, აი ასაკში, როდესაც გარდატეხა ხდება მართლა და პიროვნება ჩამოყალიბება, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ადამიანი იყოს შენ ცხოვრებაში. შეიძლება ოჯახის წევრი იყოს და სრულიად სხვა ადამიანი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად მოუთმენელი ხარ ცხოვრებაში, ხო? ისინი არ არიან ესეთი ქართული ბიზნესის გაგების ბიჭები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? დღეს გამდიდრდე, ან ხვალ უკვე მილიონი მქონდეს, ძალიან თანმიმდევრულია მათი ბიზნესი. ალბათ, ამიტომაც მათ ცოტა უცნაური გზა აირჩიეს, არა თქვათ ესეთი კარგად გაკვალული, ხომ? კი არ იყიდეს გამზადებული ფრენჩს, არამედ თვითონ უნდათ რომ შექმნან ეს ბრენდი და რაც თავარია, კარგი ქოლგა მოარგონ. ეს ქოლგაც იპოვეს ამერიკული საინვესტიციო ფონდი, რომელიც შემდეგ მათ ბრენდს უკვე უცხოეთში გაყიდის. რჩება თუ არა მათ გრძელვადიან სტრატეგიაში, რაც მე მაქვს სანდროსთან და გიგასთან სხვა მაგ ჯგუფთან ურთიერთობა ბრენდის ექსპორტის იდეა, მათი მთავარი ღირებულება ეს იყო. ეს არის მათი სამომავლო გეგმა, რომელსაც აი ნაბიჯ თანმიმდევრულად მიყვებიან, კი. სხვა შორის აი ამერიკელი ინვესტორებთან მუშაობა მათ ასწავლა და კარგად ისწავლეს ეს, რომ ამერიკელი არ გაჩქარებს, მან იცის ძალიან კარგად, რომ საბჭოთა სამყაროსგან განსხვავებით, რომ ხვალ არ უნდა გამდიდრდეს ადამიანი და ეს არის ძალიან თანმიმდევრული და ძალიან შრომატევადი ამბავი. შორს იყურებიან, ეს არ არის 2 და 3 წლის ამბავი სხვათა შორის, მაგრამ ისინი იმდენად მიზანდასახულები არიან და იმდენად მიყვებიან აი ამ რჩევებს, გამოცდილი ადამიანის რჩევებს, რომ მოთმინებაც აქვთ და მიზანიც, ასე რომ გავიგებთ გამოცდილი ადამიანის რჩევებს. გავიგებთ ახლა აი ამ საქმიანი და გამოცდილი ადამიანების რჩევებსაც და გზასაც. ერთადერთი რაც დამაკლდა ისე რომ მისი მეორე მხარე არ გამოჩნდა, ისე რომ თქვათ ის დღემდე მათემატიკაზე დადის. ტვინს ავარჯიშებს. ის რომ სოციალური ქსელი მისთვის არ არსებობს, იმიტომ რომ ეს დროის ხარჯვაა. ბევრი კუთხე ქონდა საინტერესო, მაგრამ უფრო საქმიანი კუთხით წავიყვანეთ და გავიცნოთ ჩვენი საქმიანი ადამიანები დღესაც. სანდრო ნორაკიძე. ეს
როცა სანდროს რესტორან დეგუსტოში 2017 წლის შეფასება ვთხოვეთ, არც დაფიქრებულა. ზუსტად ერთ წუთში რამდენიმე წინადადებასა და რამდენიმე ციფრში ჩაატია მთელი წელი. მაგრამ ციფრები საკმაოდ შთამბეჭდავი აღმოჩნდა. 2017 წელს ვამთავრებთ 8 ფილიალით, პლუს 4 სასადილოს ტიპის კაფით დიდი კომპანიების ცენტრალურ ოფისებში 1500 კვადრატული საწარმო, სადაც მუშაობს 120 კაცი და დაახლოებით მილიონი ლარი გაყიდვები თვეში. ამ მილიონამდე დეგუსტომდე და მზაკვების პროდუქტების წარმოებამდე იყო 50 ლარიანი სამსახური, სხვისი ბიზნესი, საფეხურ გავლილი კარიერა, ბანკში ჩადებული ბინა და სწავლა. როცა მიხვდა, რომ ტექნიკური უნივერსიტეტის ცოდნა არასაკმარისი იყო, ინტერნეტიდან დაიწყო ელექტრონული წიგნების შეძენა. ამისთვის კი დრო მხოლოდ ღამით რჩებოდა, რადგან სახლში კომპიუტერი არ ჰქონდა, სამსახურში დარჩენა უწევდა. ყოფილა ისეთი შემთხვევები, როცა დაუშვათ მიკროსაფინანსოში სტარტის დროს ის სახლი მაქვს ჩადებული, სადაც რომელიც მანამდე შეიძლება ბანკს წაერთვა და ძლივს დავიხსენე და სადაც მთელ ჩემ ოჯახთან ერთად ცხოვრობდი. მაგრამ 18 წლის ბიჭის ჩამოყალიბებაში მაინც გადამწყვეტი აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც მისთვის მაგალითი იყო, როგორ შეიძლება არ იყო არც საბჭოური გაგების საქმოსანი და არც კრიმინალური მოძალბიჭო ბიზნესმენი. არა და 90-იანები ძირითადად ასეთ მაგალითს იძლეოდა. სანდრო ფიქრობს, რომ გაუმართლა ზუსტად მაშინ, როცა მისი პიროვნება ჩამოყალიბება მოხდა. ეს ადამიანი იყო პოპულის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი იმ დროისთვის, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, მაგალითი, როგორ შეიძლება რომ სწორი ადამიანი, ღირსეული, ახალგაზრდა კაცი არ ქონდეს დაუშვათ რაღაცა კრიმინალური მენტალობა, აკეთებდეს სწორად ჯანსაღ, კარგ საქმეს, მაგრამ როცა გიყალიბდება სტერეოტიპები, როცა ფიქრობ რა გინდა იყო, როცა რაღაცების გადაფასება ხდება, ბავშვობიდან გამოდიხარ. სხვისი ბიზნესი სულ უფრო მეტად ამძაფრებდა, სულ საკუთარი ჰქონოდა, მაგრამ ამისთვის არც ცოდნა, არც სახსრები და არც კონტაქტები და არც მფარველი არ ჰყავდა. სანდრო ნორაკიძემ და გიგი მუშკუდიანმა მეგობრობა ბავშვობაში დაიწყეს, პარტნიორობა კი ბოლოს 3 წელია გადაწყვიტეს. იდეა წლების განმავლობაში ნელ-ნელა ორ მეგობარ შორის იწრთოფოდა. ცალ-ცალკე ორივე შესაბამის გამოცდილებას იძენდა. სანდრო გაყიდვებში, ადმინისტრირებასა და სარეკლამო ბიზნესში. გიგი საერთაშორისო ურთიერთობებსა და საბანკო სექტორში იყო ჩართული. საერთო პროექტზე 8 თვის განმავლობაში მუშაობდნენ, ბოლოს შედეგი რესტორანი დეგუსტო გახსნეს, ჯერ 1, მეორე, მესამე, მეოთხე, მერვე და ასე ავიდნენ თბილისში სწრაფი კვების რესტორნების ქსელზე. საკუთარი წარმოებით ისე დიდ კომპანიებში შევიდნენ, როგორიც კარფური და საქართველოს ბანკია. ასე გახდნენ მზა პროდუქტების მწარმოებლები და მიმწოდებლები. ბაზარზე საკმაოდ ამბიციური გეგმებით შემოვიდნენ. გაექცნენ სტანდარტულ მიდგომას, იყიდე გამზადებული ფრანჩაიზი. როგორც იტყვიან, უფრო ველოსიპედის გამოგონება ამჯობინეს, შექმნეს საკუთარი ბრენდი და ამერიკელები დაარწმუნეს ბრენდის საერთაშორისო გაეხადათ. შემდეგ კი გაეტანათ. მალევე ამერიკულმა საინვესტიციო ფონდმა გაზელ ფაინენსმა ამ ბიზნესში $700,000 ინვესტიცია ჩატო. ფრანჩიზა საწყის ეტაპზე არ გვინდოდა, ეს ვიცოდით ზუსტად და გვინდოდა ჩვენ შევქმნათ ისეთი ქართული ბრენდი, რომელიც პოტენციურად შეძლებს გახდეს საერთაშორისო და პოტენციურად შეძლებს რომ გაყიდოს ფრანჩიზა. თითქმის მილიონიანი ინვესტიცია და ახლა უკვე საერთო მიზნები. დეგუსტო ახლა სასტარტო ბაზაზეა. სტარტაპი შეიძლება მალე საერთაშორისო ბიზნესი გახდეს. სანდროს და გიგის ახლა უკვე ამერიკელი პარტნიორები ჰყავთ და შესაბამისად გამოწვევებით სერიოზულია. ამ გეგმას მკაცრად გაწერილი წესები აქვს და ბიზნესისადმი წმინდა ამერიკული მიდგომა. ისინი დღესაც სწავლობენ მხოლოდ ახლა უკვე ამერიკელი პარტნიორებისაგან. ამერიკელი პარტნიორი არის პარტნიორი, რომელიც თან გეხმარება, თან გასწავლის, თან ფულს გაძლევს, რომ განვითარდე და თან ზუსტად იცის, რომ პირველ და მეორე და მესამე წელს შეუძლებელია იმ შედეგების მიღწევა. განსხვავებით პოსტსაბჭოთა სივრცის, ასე ვთქვათ, ინვესტორების მენტალობისგან ეს ერთი და მეორე ამერიკელი პარტნიორი ცდილობს, რომ მოგცეს დამატებითი мотиваცია, რომ თუნდაც პიროვნული ურთიერთობის დონეზე, რომ შენ კარგად აკეთო ის, რისი კეთებაც მან დაინახა, რომ შენ გიყურს. ბაზრის შესწავლის შემდეგ ძირითად მომხმარებლად საშუალო და საშუალოზე მაღალი ფენა შეარჩიეს. კლიენტი, რომელიც ლანჩსა და სადილს სამსახურის გარეთ ირჩევს და საღამოს მზა პროდუქტს სახლში გაიყოლებს. დეგუსტოში მისულს სწრაფ კვეფასთან ერთად სწრაფი მომსახურება, მოქნილი ოპერაციები ხდებათ.
რესტორნებს წარმოება მოყვა. ქალაქგარეთ ძველი საწყობის შენობა იქირავეს, ფუნქციები გადაინაწილეს, შენობა გაარემონტეს, ინვენტარი იყიდეს, ხალხი დაიქირავეს და დაიწყეს ფუნთუშეულობა, სალათები, ტრადიციული და შერეული კერძები, დესერტები, მზა და ნახევარ ფაბრიკატები. პროდუქცია შემდეგ ყველაზე დიდი ქსელის, კარფურის დახლებზე ხდება. სანდრო ინოვაციებს და სიახლეებს ნერგავს, გიგი უფრო ციფრებთან და ინვესტორებთან მუშაობს. სანდრო შორს გაჭრილ იდეებს სწორედ გიგი ხდის უფრო რეალისტურს. წარმოება მუშაობს 24 საათის განმავლობაში, გვაქვს 3 ცვლა, რომელიც 8 საათში ერთხელ ენაცვლებიან, ასე ვთქვათ, ერთმანეთს. დაახლოებით 2000-დან 3000 ერთეულამდე მზადდება აქ საწყობის პოზიციები, რომელიც ნაწილდება როგორც ჩვენ ქსელზე, ანუ საცალო ქსელზე დეგუსტოებში, ასევე ნაწილდება სხვადასხვა კორპორატიულ კლიენტებზე. კორპორატიული კლიენტები ყავს Carrefour-ი და სხვადასხვა მსხვილი ორგანიზაციები, როგორიცაა, ვთქვათ, Redisson-ს ვიწყებთ გაისიდან, Biltmore-ი. მალე დეგუსტო თბილისში მე-12 ფილიალს გახსნის და ამის შემდეგ ქსელი გაფართოებას დროებით შეწყვეტს. აქცენტი უკვე განვითარებაზე, სიახლეებზე, შიდა პროცედურებზე, მენიუს ადაპტაციასა და ოპერაციების გამარტივებაზე, პერსონალისა და მზარეულების ტრენინგ ცენტრის დახვეწაზე გადავა. უნდათ რომ მომხმარებელი კმაყოფილი შემოვიდეს და კმაყოფილი გავიდეს. წესიგის დარეგულირებას ცდილობენ სამზარეულოშიც და დარბაშიც, სადაც უკვე რიგ შემოსული სტუმარი აკონტროლებს. სანდრო მათემატიკის გაკვეთილები ტვინის ახალი სავარჯიშოებით შეცვალა. ბასრის მოთხოვნების მიხედვით მენიუს დალაგება კალორიების მიხედვით დაიწყო. მათვისიც კალორიებს ითვლის, ჯანსაღყვებას ირჩევს და დიეტურ კერძებს მიირთმევს, მაგრამ ამისთვის დრო არ რჩებათ, მალე მათ კალორიებში დათვლილი კერძები დეგუსტოს დახლებზე დახვდება და ზედმეტ საძუნავსაც ასწდებიან. ახლა ამაზე მსჯელობენ იმ სივრცეში, რომელიც მათთვის ოფისის ფუნქციას ასრულებს. წლები აქ იკრიბებიან, მსჯელობენ და კამათობენ. აქ დაიბადა დეგუსტოს იდეა, აქ შეარჩიეს მენიუც, ფერიც, დიზაინიც, მოუყარეს თავის საკუთარ დანაზოგებს და ბიზნესიც დაიწყეს. კატაუჩა დადიანი კარგი ფეხის გამოდგა, ის დეგუსტოს სახეა, ქართული ჩოხი და ევროპული ეპოლეტებით. და უკვე ძალიან მალე უჩა დადიანი მზად იქნება უახლოეს სამეზობლოში გახდეს დეგუსტოს სახე. ამისთვის მზადება უკვე დაწყებულია. საქმიან ტალღაზე, მაგრამ სპორტულად გავაგრძელებთ საქმიან დილას აზაბაშიძე დღეს ძიუდოს ფედერაციის გენერალურ დირექტორს მასპინძლობს აზადილა მშვიდობის მივესალმებით შენ სტუმარს და გისმენთ. ანა გიორგი მოგესალმებით დღეს სპორტის რუბრიკაში გავაფართოვეთ სპექტრი ასე ვთქვათ და უბურთო სპორტზე ამ შემთხვევაში ძიუდოს ფედერაციაზე გადავედით ძიუდოზე გადავედით სადაც ამ შემთხვევაში როგორც უკვე აღნიშნეთ ძიუდოს ფედერაციის გენერალური მდივანი გიორგი ათაბეგაშვილი იქნება რომელიც ჩვენ სტუდიაშია და ქართული ძიუდოს ირგვლივ არსებულ საკითხებზე ვისაუბრებთ და მიმოვიხილოთ მასთან ერთად გიორგი მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობას მოგიხდით სტუდიაში ყოფნისთვის ძიუდო საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტი არის განსაკუთრებით ოლიმპიადაზე არის ხალხი მასობრივად როდესაც უყურებს მას ტელევიზიიდან თუმცა ამ შემთხვევაში ერთია ტელევიზორში და ტატამზე რა ჩანს და მეორე საკითხი არის მის უკან რა არის ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და დიდი სპორტული სანახაობას და ინდუსტრიაც ასე ვთქვათ რა ვითარება ამ შემთხვევაში საქართველოში ინფრასტრუქტურის ნაწილში როგორია პირობები და ბოლო პერიოდის განმავლობაში როგორ მოხდა განვითარება იმიტომ რომ იყო დრო ამ ნაწილში საკმაოდ გვიჭირდა სულ რაღაც უახლოეს წარსულში მაგალითად და დღეს სადვართ და საით მივდივართ ამ მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის პირველ რიგში დღეს ქალთა დღეა და მიულოცა ყველა ქალბატონს გენდერული თანასწორობა და ბალანსი ერთვის ხრი კარგია საჩუქრები და ყვავილები მაგრამ ამის უკან ხშირ შემთხვევაში ვაძლევით ძალადობას და ჩვენ ძიუდოს ფედერაცია ამ შემთხვევაში ორგანიზაციაში არაძალადობას და ჩაგვრას რაც შეეხება ჩვენ ამ შემთხვევაში დიდი ტრადიციების მატარებელი ფედერაცია ვართ რამდენიმე უკვე წლების განმავლობაში ვდგავართ იმ სათანადო სიმაღლეზე რას გვაძლევს იმის საშუალებას რომ მომავალი თაობებიც მეტია ჩართულობა და მასობრიობა ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით 2000 ჩვენს არ გვაჩნდა ჩვენი საკუთარი ბაზა თუმცა 2015 წელს თბილისში ჩატარდა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი და დიღომში არსებული სპორტული ბაზა გადმოგვეცა ჩვენ 59 წლიანი მმართველობით იარის წესით თუმცა იქ ერთი პრობლემა მაინც არის ანუ იძულებით გადაადგილებული პირები არსებულ ბაზაზე არსებობს სასტუმრო ტიპის კომპლექსი რაც არიან შესახლებულები
ეს არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ჩავატაროთ საერთაშორისო დონის წვრთნები. თუმცა მთელი უწყებებთან ჩვენ მქონდა კონსულტაციები და ისინი დახვდნენ, რომ ამ პრობლემას უახლოეს მომავალში მოაგვარებენ. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ძიუდო არის საქართველოში ის სპორტი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული არის და ამის თქმის საფუძველს ოლიმპიური მედლები გვაძლევს და ეს ყველაფერი ხდება ბაზისა და რაღაც ელემენტარული ინფრასტრუქტურის გარეშე. ნუ აქამდე ესე იყო რაღაც ეტაპობრივად განვითარდა, მართალი არის, ხო და დღესაც ამ მიმართულებით პრობლემები არის, როგორც ხედავ. მოგვარებადია. ძირითადი პრობლემა რაც იყო ბაზის მოგვარდა ეს ამაში თავრობის მხრიდანაც და ქალაქ თბილისის მერის მხრიდანაც სრული მხარდაჭერა გვაქვს და უბრალოდ დროის ამბავია ალბათ ესეც მოგვარებადია. რაც შეეხება მედლებს, ეხლა ძიუდო არის ერთადერთი სპორტის სახეობა, რომელსაც დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში მედლის გარეშე არ დარჩენილა არც ერთ ოლიმპიადაზე. შეიძლება წინა ოლიმპიადაზე უფრო ვერ ავიღებთ, თუმცა იყო იქ ვერცხლი და ბრინჯაო. ამ შემთხვევაში დაფინანსების საკითხი არის ერთ-ერთი ძირითადი და სასაუბრო თემა, რომელიც ქართულ სპორტებში, ნუ განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ხშირად კრიტიკის ქართულ ფეხბურთს აკლდება, საპირისპირო მოსაზრებები არის რაგბის მიმართ ხოლმე, წარმატებიდან გამომდინარე იზომება ეს დაფინანსება. ძიუდოსთან მიმართებით როგორ არის, ასე ვთქვათ, რა ვითარება ამ ხრივ გაიზარდა წლების განმავლობაში როგორ იყო და ასევე საინტერესო არის ჩვენი გადაცემის პროფილიდან გამომდინარე, კერძო სექტორთან რა მიმართება, რა ურთიერთობა არის, ასე ვთქვათ, კერძო სექტორის წილი როგორი არის გაახლოებით და თუ მუშაობს ძიუდოს ფედერაცია ამ მიმართულებით, რომ მეტნაკლებად განკერძოვდეს ეს სახეობა. კი ბატონო, ამ შეკითხვის ბოლო ნაწილიდან დავიწყებ. ამ შემთხვევაში ძიუდოს ფედერაციამ შარშან 2 წლის წინ გააფორმა უპრეცედენტო მართლაც კონტრაქტი ორ ისეთ კომპანიასთან, წარმატებულ ქართულ კომპანიასთან, როგორც არის PSP და ზედაზენი. ისინი დიდ დახმარებას გვიწევენ, ჩვენ დავუშვათ იგივე ინფრასტრუქტურული კუთხით, რაც საშუალებას გვაძლევს ჩვენ, რომ გავზარდოთ გეოგრაფია, გავაშინოთ ახალი კერები და დაახლოებით უკვე ამ 2 წლის მანძილზე 30 ახალი დარბაზი გაიხსნა, დაახლოებით 2500-მდე ბავშვი ფაქტიურად ჩაერთვა ამ სპორტის სახეობაში. რამაც გაზარდა მასობრივობა და მინდა მათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო. ამ კონტრაქტის საფუძველზე ჩვენ შარშან დავაფინანსეთ, ანუ ახალგაზრდული და ჭაბუკთა ნაკრები გუნდის, ანუ ისინი, ვინც ჩააბარებენ უმაღლეს სასწავლებლებში, აი იმ სხვაობას დაუფარავს ძიუდოს ფედერაცია, რასაც დაუშვათ ისინი ვერ მოიპოვენ საკუთარი ხელშემწყობი ფაქტორია, კი, ამიტომ ფედერაცია მარტო ჩამოკიდებული არ არის, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას სახელმწიფო უწყებებზე და ჩვენ ძირითადად დაფინანსების წყარო, რა თქმა უნდა, სახელმწიფოა, კულტურის და სპორტის სამინისტრო, იგივე აგერ გრან-პრი მოდის და სრული დაფინანსება, ფაქტიურად 95%-ს ისინი აფინანსებენ, 5%-ია წილობრივად მერის. კი, სანამ აი გრან-პრიზე გადავალ, მე ბოლოსთვის მოვიტოვე ეს ნაწილი, პრინციპში შეგვიძლია თუ არა, ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში ძიუდოს როგორც დისციპლინის დაფინანსების ხრივ საქმაინც მეტნაკლებად სახელმწიფოს როლი თუნდაც ოდნავ მცირდება და კერძო სექტორი უფრო კერძო სექტორის აქტიურობის ფონზე დინამიკას თუ გადავხედავთ 2000 დაუშვათ 5-6 წლის წინ რაც იყო ძიუდოს ფედერაციის დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან ყოველწლიურად უმჯობესდება. თუმცა აქ ვალუტის დევალვაციის გამო შეიძლება ითქვას, კი ეს ჩვენ ძირითადად საზღვარგარეთ დავდივართ და აქ ბილეთები, სასტუმროები ძირითადად ყველაფერი უცხოურ ვალუტაშია. თუმცა მინდა ვაღიაროთ, რომ სრული მხარდაჭერა გვაქვს და ჩვენ არანაირი ხელშემშლელი ფაქტორი დაუშვათ სადღაც ვერ წავსულიყავით, ესეთი მომენტი არ ქონია არასდროს. იგივე საკლუბო ჩემპიონატი ტარდება 2013 წელს თუ საქართველოში 2 კლუბი იყო, დღესდღეობით აგერ 2 დღეში თელავში ტარდება საკლუბო ჩემპიონატი, 58 კლუბი იღებს მონაწილეობას. ანუ საკლუბო ჩემპიონატი თვითონ თავის სისტემით ძალიან საინტერესო არის. ბევრ ქვეყანაში არის დანერგილი და ჩვენც შესაბამისად ერთ-ერთი პირველი ფედერაცია ვიყავით, ვინც ეს საკლუბო ჩემპიონატი გავაკეთეთ. თავდაპირველად იყო 2 კლუბი, როგორც მოგახსენეთ, საქართველოში და იმდენად დიდი იყო ინტერესი, რომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ისევ დაფინანსებასთან მივდივართ და ანუ იგივე 58 კლუბიდან 8 საუკეთესო გამოვლინდება, რომელიც უკვე შემდგომში გააგრძელებენ უმაღლეს ლიგაში ასპარეზობას. დანარჩენები პირველ ლიგაში ასპარეზებენ და საკმაოდ სოლიდურია საპრიზო თანხები და ამ ყველაფერმა გაზარდა მასობრივობა და ჩართულობა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ასევე ის მუდმივი წარმატებები, რომელიც ძიუდოსთან ახლოს უფრო და უფრო პოპულარობს ამ სპორტს. კიდე ერთი ნაწილი, რომელიც ამ შემთხვევაში ძიუდოს ფედერაციამ დაიწყო, ძიუდო ბავშვებისთვის, ასე ვთქვათ, ეს არის სპეციალური პროგრამა, რომელიც უკვე ამოქმედდა და ასე ვთქვათ, ამზადებს ბავშვებს. უფრო მეტი დეტალი რო გითხრათ ამ მიმართულებით, რას მოიცავს და გეოგრაფიულად სად არის ამდენ ადგილს ფარავს, ასე ვთქვათ. საკმაოდ საინტერესო პროექტია, ანუ ეს გულისხმობს ჯუდო ოფიციალურ ჯუდო ბავშვებისთვის სკოლამდელი აღსაზრდელ, ანუ ასაკში ეს არის 3-დან 4 წლამდე და 5-დან 6 წლამდე. ამ ეტაპისთვის
მუნიციპალიტეტთან, ესე იგი ეს არის მარნეული და ქალაქი თელავი, დავიწყეთ თანამშრომლობა. ამავდროულად თბილისშიც მიმდინარეობს ძიუდოს აკადემიაში ეს პროექტი. დაახლოებით 10-მდე ბაღი არის თელავში და მარნეულში ჩართული ამ პროექტში და ანუ ეს გულისხმობს არა მარტო აღსაძლებელების ამ სპორტით დაკავებას, არამედ მათ მიჩვევას ჯანსაღი ცხოვრების წესით და ანუ მათ აქვთ ჩართული არიან სიხარული, ფაქტიურად სასიხარულო პროცესია მათთვის, იმიტომ რომ ისინი კიმანოებით კი არ ასე ვთქვათ, როგორც მიმდინარეობს ხტუნვა, ცოცვა, სწორად დაცემა, როგორ არ უნდა მოიტეხოს დაუშვათ ხელი, როგორ უნდა დაეცეს და აი ეს პროცესია. მათ შორის ეს შეგვიძლია მივაბოთ ამ მასობრივობას და ჯანსაღი ცხოვრების წესის გავრცელებას და პროპაგანდას. მით უმეტეს იუნესკომ აღიარა ძიუდო 4-დან 21 წლამდე საუკეთესო სპორტის სახეობა, ანუ საუკეთესო სავარჯიშო სპორტის სახეობა და ესეც ერთგვარი შეგვიძლია პირდაპირ გავაცნოთ ეს ამბავი ჩვენს ტელემაყურებლებს და იუნესკოს მაინც დაუჯეროთ თუ ბავშვის მიყვანა თუ ჩვენი არ გჯერათ და ბავშვის მიყვანა გეზარებოთ სწორზე. ერთ-ერთი რეკომენდაცია ძიუდო მოკლედ სულ. კიდე ერთი ნაწილი ასე ვთქვათ მე აი მიმდინარე ტურნირებს ბოლოსკენ მოვიტოვებ. როგორც ყველა სპორტში და აი საქართველოს სპორტისთვის ეს სინდრომატული არის ტექნიკური მიმართულებებით შედარებით ამ შემთხვევაში გულისხმობს საჯებს, თანხმარე პერსონალს თუნდაც უცნაებს. ხშირად არის ისე არაერთ დისციპლინაში რომ მათ მეტნაკლებად პრობლემები აქვს ასე ვთქვათ თანამედროვე განვითარებასთან, ტექნოლოგიებთან და იმ ბოლო მიღწევებთან, რომელიც სპორტის სხვადასხვა დისციპლინაში მიმდინარეობს. ამ შემთხვევაში ძიუდოს ფედერაციას თუ აქვს რაიმე სპეციალური ასე ვთქვათ გადამზადების კურსები ან უცხოეთში თუ უშვებს ამ ხალხს და აი ამ მიმართულებით თუ ზრუნავს და თუ არის რაღაც სპეციალური პროგრამა, რომელიც ამ ხრივაც იზრუნავს პერსონალზე. 2 წლის წინ მოგახსენებთ, ანუ ძიუდოს ფედერაცია, ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციას აქვს აკადემია, ანუ რომელიც უნგრეთში მდებარეობს. არსებობს ანუ ინსტრუქტორთა გადამზადების 3 ეტაპი, ესე იგი პირველი დონე, მეორე დონე და მესამე საფეხური. ჩვენ ესე იგი გადმოვაქართულეთ ეს ყველაფერი და მწვრთნელებს საშუალება აქვთ ონლაინ რეჟიმში მიიღონ საერთაშორისო დონის განათლება, რაც მომავალში უკვე მომავალი თაობებისთვის იქნება ხელშესაწყობი, იმიტომ რომ ისინი მიიღებენ ისეთ განათლებას მცველებისგან დაუშვათ, რომელიც ერთია რომ ჩვენ რაც განათლება აქვს ჩვენს მცველებს, რომელიც მამაპაპებმა განმოგცეს და მეორე ეს თანამედროვე სამყაროს რომ აუბოთ და ჩავებათ აი ამ ფერხულში. დაახლოებით უკვე 150-მდე ადამიანმა გაიარა ეს კურსი, აი 2 წლის მანძილზე ისინი იღებენ 2 სერტიფიკატს, ერთი არის ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციიდან, რომელიც ადასტურებს რომ ისინი ნამდვილად არიან მცველები დაუშვათ და მეორე არის უკვე თვითონ უნგრეთის ფიზიკური აღზრდის უნივერსიტეტიდან ამ პარალელურ რეჟიმში ერთდროულად ხდება ეს ყველაფერი. ანუ იღებენ საერთაშორისო დონის სერტიფიკატს. უკვე ჩვენი მცველები ამ სერტიფიკატით რამოდენიმე ქვეყანაში უკვე დასაქმდნენ, არა მარტო საქართველოში. ანუ ეს მათ შორის მათ კვალიფიკაციის ამაღლებაზეც რა თქმა უნდა ვამახვილებთ ყურადღებას და ერთ-ერთი ჩვენი მიმართულება და ეს ვფიქრობთ განვითარებისთვის ერთ-ერთი სასიცოცხლო და აუცილებელია. უკვე მთავარ ნაწილზე შეგვიძლია გადავიდეს, ასე ვთქვათ, სულ მალე გაიმართება შემდეგი გრან-პრი. რა ხდება ამ მიმართულებით თბილისი უმასპინძლებს და აი პრინციპში ამ კითხვას მეც არაფერს არ დავსვათ, თქვენ დაგეტოვებთ სალაპარაკოს საინტერესო არის მაყურებლისთვის, ვინაიდან ესე ბევრი ვარსკვლავი მოიყრის, ასე ვთქვათ, ძიუდოს ვინც იცის და ვინც ადევნებს ხოლოს, მათ თბილისში შეეძლებათ არაერთი ამ სპორტის წამყვანი მებრძოლის ნახვა. რაც შეეხება თბილისის გრან-პრის, მეხუთედ ტარდება საქართველოში. სასიხარულოა, რომ ოდესაც სოფლიოში დაახლოებით 7 ქალაქში იმართება და მათ შორის ერთ-ერთი თბილისია, ამხელა დონის რანგის შეჯიბრება. გულშემატკივრის თხოვნა იყო წინა წლებში და ეროვნულ ნაკრებს ძირითად ბირთვს ეასპარეზა და წელს მართლაც ვინც ყავს, ასე ვთქვათ, სრული შემადგენლობით გამოდივართ. ნუ ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ასეა და 20 მარტამდე კიდევ შეიძლება რაღაცები დაკორექტდეს, თუმცა არ ამგონია. დაახლოებით 500-მდე სპორტსმენი ჩამოდის ხოლმე თავისი დელეგაციებით. ძირითადად, ანუ ხარისხის დონეც რა თქმა უნდა იზრდება და ყოველწლიურად აგერ მეხუთედ ვატარებთ და ის შენიშვნები და რეკომენდაციები, რასაც ჩვენ საერთაშორისო ფედერაცია გვაძლევს, ყოველწლიურად იკლებს და შეიძლება მინიმუმის დონეზეა დაყვანილი. საერთაშორისო ასპარეზიდან როგორც ჩანს ეს ტურნირი, ვინაიდან აი შეგვიძლია ვთქვათ თუ არა რომ აი ამ თბილისის ტურნირის სწავლობით საქართველოს გაშდა ამ ძიუდოს სოფლიო გეოგრაფიაში ერთ-ერთ მთავარ ცენტრად და ასე ვთქვათ რეგიონალური კუთხით თუ ართ მიზიდულობის ცენტრი, ვინაიდან თუნდაც აი ეს ტურისტული თვალსაზრისით და ქვეყნისთვის ერთ-ერთი მომგებიანია ამ ხრივ. რაც შეეხება თვითონ ტურნირს, ანუ ყველა ტურნირს იქნება ეს გრან-პრი, ევროპის თასი, გრან-სლემი, ეს ქულების მინიჭების სისტემა არის და ერთ-ერთი მაღალი დონის, ანუ 700 ქულა ემატებათ ამ გრან-პრის ტურნირზე გამარჯვებულს, რომელსაც მომავალში სარეიტინგო სისტემაში აისახება და
კიდევ ერთხელ რომ უთხრათ, სად შეეძლებათ ამ ტურნირის, სად გაიმართება ტურნირი და რა დღეებში იქნება დასწრება როგორ 30-31 1 აპრილი ჩატარდება, ანუ ეს არის ახალი სპორტის სასახლე, შეგიძლიათ მობრძანდეთ, დასწრება უფასო არის და ველოდებით ქართულ შემადგენლობას როგორც ყოველთვის მათი მხარდაჭერა ჩვენთვის დაგვიმუშავება. სანამ ესე ფინიშისკენ წავიდოდით, ჩვენ სანამ შემოვიდოდით, რა არაერთ თემაზე ვისაუბროთ, ერთი ძალიან კარგი რამე მითხარით, ამ შემთხვევაში ფედერაციის დავალება ძიუდოისტებისთვის შემდეგი ოლიმპიადაზე, რა არის ის მინიმუმი, რის გარეშეც ისინი უკან საქართველოში არ ჩამოიშვებიან. ვიმედოვნებთ ალბათ ჩვენ რომ ეს წინა ოლიმპიადაზე რომ ახლოს ვიყავით მიზანთან, 2 მედალი კი ავიდეთ, მაგრამ აი ტოკიოში 2020 წელს იმედია რომ ისინი 2 ოქროს მედლით გაგვახარებენ. ამ შემთხვევაში პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რომ ფავორიტები ყავს ვინაიდან ბოლო პერიოდში აი ის თუ გადავხედავ რომ გამოვყოთ ძირითადი ვარსკვლავები ვინ არიან ახლა ქართული ძიუდოსი ასე ვთქვათ ისინი მთავარი იმედიც ნუ ხადიასხებს არ ვაკრინებთ თუმცა დღევანდელ იგივე თბილისის გრან-პრის შევეხეთ ისეთი ვარსკვლავია დარეგისტრირებული ამ ეტაპზე როგორც ტედი რინერი იგივე სოფლიო ჩემპიონატზე შაშან მან თქვა რომ გურამ თუ შიშველთან რომ გამიჭირდა ესე არ გამჭირვებიაო და აუცი იმედია რომ ის სპორტულ კარიერას ისე არ დაამთავრებს რომ რა ვიცი კიდევ არიან ჩვენი ნაკრების კაპიტანი რომელიც შეიძლება ვალავი პარტელიანი შეირაცხოს კლასიკოსად და ერთ-ერთ პროფესორად ძიუდოსი რა ვიცი ბექა ღვინიაშვილი არ მინდა ვინმე გამომჩეს ლაშა შავდათუაშვილი ყველა აბსოლუტურად თითოეულ მათგან შეუძლია რომ ნებისმიერი დონის შეჯიბრება მოიგოს და იდგეს სათავეში ტოკიოში გავამგზავრდებით ოპტიმიზმით დიდით და როგორც ყოველთვის ხარდია და რეალური საფუძველი იმედია ქალებიც მოიპოვებენ ქალებიც მოახერხებენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ანუ ამ ხრივაც ფედერაცია მუშაობს თუ დაუშვათ ჩვენ 5-6 წლის წინ 30 ძიუდოისტი ყავდა და დღესდღეობით ეს კონტინგენტი გაზრდილი არის. რისი ბრალი არის ეს ანუ ბუნებრივად მოხდა სპეციალური რაღაც დონემდე როგორი ვარჯიშობდნენ, მაგრამ შემდგომ თავს ანებდნენ. რა ვიცი ზოგი ხდება, ზოგი ლავას არჩევს, ზოგი ატყობს ვერ იმაშვება. თუმცა ეხა გუნდური შეჯიბრების პრინციპით შეიცვალა. ანუ ბიჭებში და გოგონებში ცალ-ცალკე ტარდებოდა აქამდე, თუმცა ეხა გააერთიანეს და ეს ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი ამ კუთხით იქნება რომ გავაძლიეროთ ქალთა ნაკრები. გიორგი, დიდი მადლობა მინდა მოგიხადო მე კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. დღეისთვის ეს იყო. ანა, არ ვიცი ფეხბურთი არ მოგწონს, ძიუდომ როგორ მოგხიბლა დღეს არ ვიცი, თუმცა მე ფრიად მაყოფილი დავრჩი. თემების რაოდენობა უკვე მის სამბერ და მოსაწონია. მეც ბევრ სპორტულ სახეობაში ვერ გვევი ეტაპობრივად. მეც თავის მხრივ შემდეგ 4 შაბათს რაიმე ახალ სახეობას წარმოვიდგენ შემიძლია კერლინგამდე უკვე სულ მალე. შემიძლია რომ აპლოდისმენტებით დაგეშიდობა. კერლინგამდე გიორგი ათაბეგაშვილს და ძიუდოს ფედერაციას დაუჭიროთ მხარი ბოლომდე. მოდი, დაუჭიროთ მხარი ჩვენს სახელოვან სპორტსმენებს, რომლებიც მართლაც არ არიან ბევრი საიმისოდ, რომლებიც გვახარებენ თავიანთი მუდმივი წარმატებით. მადლობა ზაზა აბაშიძეს საინტერესო სტუმრობისთვის, მადლობა გიორგი ათაბეგაშვილს, უბრალოდ ზაზას მასპინძლობისთვის და გიორგის სტუმრობისთვის მადლობა. წარმატებები ქართულ ძიუდოისტებს, ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ რამდენიმე წუთში უკვე ძალიან საინტერესო კომპანიას მასპინძლობთ. დაგველოდეთ, არ გადარჩეთ. რეკლამის შემდეგ მასპინძლობთ კომპანიას ამ აქტივის ამ კომპანიის სასათბურო მეურნეობის მშენებლობა ჯერ კიდევ 2014 წლის 19 სექტემბრიდან გარდაბრის მუნიციპალიტეტში სოფელ კაპანახში დაიწყო 35 ჰექტარ მაღალტექნოლოგიური სასათბურო მეურნეობის განვითარებას ემსახურება და სადაც ბოსტნეული კულტურები იწარმოება. თანაინვესტირების ფონდის დახმარებით განხორციელებული პროექტი შექმნილი პლანტა სასათბურე მეურნეობა ძირითადად ექსპორტზეა ორიენტირებული. მე მივესალმები შოთა ჯაფარიძეს, სააქციო საზოგადოება პლანტას სათბურების ამასრულებელი დირექტორი დილოშიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენს გადაცემაში მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა მინდათ მანტილოსმოს მილოცოთ ხელმანელი დღე. კი ბატონო. მადლობა წარმომადგენლისგან. დიდი მადლობა, მადლობა რომ ხართ შოთა ჩვენთან ერთად. თუ შეიძლება მეტი გითხარით თავად კომპანიის შესახებ ამ ეტაპზე სად იმყოფება კომპანია განვითარების, რა სიმძლავრეებზე არის გასული და შესაბამისად სტატუსი 2018 წლის დღევანდელი დღისთვის რა აქვს. როგორც ბრძანეთ 2014 წელს დაიწყო კომპანიის სათბურების მშენებლობა. 2015 წლის დასაწყისში გაიშვა პირველი ფაზა, რომელიც მოიცავდა 4 ჰექტარს სათბურს. შემდგომში 2016 წელს გაიშვა მეორე ფაზა, რომელიც გულისხმობდა დამატებით 7 ჰექტარს სასათბურო მეურნეობას. დღესდღეობით უკვე 11 ჰექტარი
სასათბურო მეურნეობა არის განთავსებული ამ 35 ჰექტარ მიწაზე. ვაწარმოებთ ძირითადად ბოსტნეულიდან კიტრს და პომიდორს, რომელიც გადის როგორც ექსპორტზე, ასევე ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. როგორც ვიცი, თავიდანვე ეს თქვენს ახსენეთ პრინციპში საექსპორტო ნაწილი, თავიდან დაგეგმვისას იყო გათვალისწინებული სწორედ ამ ხარისხის კონტროლი. რა პრინციპით გადაწყვეტ, რომ ეს სათბური გაკეთებულიყო, რისი გათვალისწინება მოგიხდათ და რამდენად იყო სხვაობა მათ შორის ამ პრინციპის გათვალისწინების სათბურის აწყობისას სტანდარტული მიდგომებისგან, რომელიც პრინციპში დამკვიდრებულია ხოლმე ზოგადად საქართველოში. თავდაპირველად, როდესაც მოიაზრებოდა ამ სათბურის მშენებლობა, მოიაზრებოდა ჰოლანდიური და ფრანგული ტექნოლოგიით, რის გამოც აუცილებელი იყო ყველა იმ სტანდარტის დაცვა, რომელზეც საუბარი გვაქვს ახლა მათ შორის. ISO სერტიფიკატის არსებობა? დიახ, ISO სერტიფიკატი და Global Gap-ის სერტიფიკატი, რომელიც მომავალში ვიტყვი რეებში დაგვეხმარება. რა შეგეხმარება და ვინ არიან თქვენი პარტნიორები? თქვენ არ ხართ მარტოები ამ ნაწილში და კონსულტირებასაც გიწევენ და დახმარებასაც საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც ლიდერები არიან თავიანთი ქვეყნების ბაზრებზე. დიახ. ჩვენ ამაში დახმარებას გვიწევს კომპანია Management Systems-ი. ჩვენ ეს პროექტი დავიწყეთ დაახლოებით 2016 წლიდან. Global Gap-ი და ISO სერტიფიკატი მომავალში დაგვეხმარება ჩვენი პროდუქციის კიდევ უფრო ახალ ჩვენი პროდუქციის გატანაზე უფრო ახალ ბაზრებზე. დღესდღეობით მხოლოდ ერთ ქვეყანაში ვაკეთებთ ჩვენი პროდუქციის ექსპორტირებას, თუმცა ამ სტანდარტების დანერგვის შემთხვევაში გვექნება საშუალება დასავლეთ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და ასევე ახლო აღმოსავლეთში. ეს თქვენი ცდილობის შემდეგ გააწყვილეთ, რომ სერტიფიკატი მიიღოთ თუ რჩევა რეკომენდაცია იყო მათ შორის თქვენი პარტნიორების მხრიდან, რომ ამის გარეშე უბრალოდ ვერ შეხვალთ და რამდენ ხანში გეგმავთ, რომ ეს სტანდარტები შეიცვალოს, დაკმაყოფილდეს, აიღოთ სერტიფიკატი და უკვე სხვა ბაზრებსაც მიმართოთ იმისთვის, რომ თქვენი პროდუქცია შესთავაზოთ? ჩვენი პარტნიორი, როგორც ვახსენე, მანამდე კომპანია მისი რჩევით დავიწყეთ ჩვენ ამ საკითხზე მუშაობა. ამ კომპანიამ ჩვენ დაგვანახა ის ყველა სიკეთე და ყველა ბენეფიტი, რომელიც შეიძლება მივიღოთ ჩვენ ამ ხარისხების მიღებისაგან. ჩვენი დიდი სურვილი და მოლოდინი არის და ჩვენი პარტნიორებისაც, რომ მიმდინარე წლის მეორე ნახევარში ჩვენ უკვე გქონდეს როგორც ISO სერტიფიკატი, ასევე Global Gap-ი. რა ცვლილებები ბოდიში გიორგი, ანუ რა მასშტაბის ცვლილებები დაგჭირდებათ ამისთვის? ეს არის ინფრასტრუქტურული ნაწილი, თქვათ იგივე მიწის დამუშავების ნაწილი, შეწამლითი მასალების შერჩევის ნაწილი, რა გჭირდებათ დღეს ამ დროისათვის? რა შეცვალოთ? ინფრასტრუქტურულ ნაწილში დიდი ცვლილებები არ არის მოსაოდნელი. ძირითადი ცვლილებები არის მოსაოდნელი თვითონ პროცედურების დანერგვაში. ამ ეტაპამდე პროცედურების ნაწილი გაწერილი იყო მხოლოდ ჩვენს საკუთარ თავებში და თქვათ მათი ხელმძღვანელობით. ეს კომპანია გვეხმარება, რომ თითოეული პროცედურისთვის დაწყებული თესლის შესყიდვიდან დამთავრებული საბოლოო პროდუქციის გაყიდვამდე აბსოლუტურად ყველაფერი იყოს გაწერილი და დაწერილი, რომ ეს ასევე დაგვეხმარება იმაში, ნაკლებად მინდა რომ რომელიმე თანამშრომელს შეველიოთ, მაგრამ თუ რომელიმე თანამშრომელი დატოვებს კომპანიას, დარჩება პროცედურები, რომელსაც თქვათ ახალი თანამშრომელი მალევე აითვისებს. შეთანხმებით რიშელ გრუპის ჩართულობაზე მაინტერესებს თქვენს ბიზნესში და თქვენი პარტნიორობა ამ ფრანგულ კომპანიასთან. რა არის მათი ჩართულობა კონკრეტულად და როგორ გეხმარებათ თქვენ? რიშელ გრუპი ჩვენი პარტნიორი არის. პირველი ფაზის 4 ჰექტარიანი სათბური ეს იყო რიშელის ტექნოლოგიით. ასევე მეორე ფაზაში აშენებული 2 ჰექტარი, მათ შორის ესეც არის რიშელ კომპანიის, რიშელის. თვითონ რიშელი ბევრ საკითხში გვეხმარება ჩვენ, მათ შორის ურთიერთობაში უცხოელ პარტნიორებთანაც, გამოფენებზე მონაწილეობაში, ასევე საკუთარი გამოცდილების გაზიარებით და თუ კი მას დაუშვათ რამე ესეთი საინტერესო პროექტი აქვს სამეზობლოდ ან სხვა ქვეყნებში, იგი ყოველთვის გვპატიჟებს ჩვენს და გვათვალიერებინებს ამ ახალ სათბურებს. ვიდრე თვითონ კომპანიის სამომავლო გეგმებზე გკითხავთ, ISO ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის მეტნაკლებად ცნობადი პროდუქტი არის. ცოტა მეტი თუ შეიძლება Global Gap-თან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში უკვე თქვენი კომპანიიდან გამომდინარე გამოცდილების გასაზიარებლად რა აკარებს უხსნის ეს რეალურად მათ, ვისაც ეკნებათ ხელთ Global Gap-ი და დააკმაყოფილებენ ხარისხის ამ მაღალ სტანდარტებს. მოგახსენებთ, ISO სერტიფიკატი, როგორც იცით, ეს არის ძირითადად მენეჯმენტთან დაკავშირებული სერტიფიკატი. Global Gap-ი უკვე ეს არის წარმოებასთან დაკავშირებული სერტიფიკატი.
მოკლედ რომ ვთქვათ, global gap-ის გარეშე შეუძლებელი არის პროდუქციის გატანა ევროპაში, თუმცა ეს არის მინიმალური მოთხოვნა, ამის გარდა სხვა მოთხოვნებიც არის მან დაკავშირებული. Global gap-ი მოიცავს თითოეულ ეტაპს, როგორც წეგან აღნიშნა, რომ დაწყებული თესლის შესყიდვიდან ტერიტორიის დასუფთავებისგან დამთავრებული ამ პროდუქციის მოყვანით, მოკრეფით, დახარისხებით და შემდგომში უკვე რეალიზაციით. Global gap-ი უყურებს, რომ თითოეულ ეტაპზე გათვალისწინებული იყოს ყველა რისკი და გაკეთებული იქნას ყველაფერი, რათა პრევენცირებული იქნას ყველა შესაძლო საფრთხე, რისკი ან დანაკარგი წარმოებაში. შუთა თქვენ ახსენეთ მხოლოდ ერთი ქვეყანა, რომელიც ამ წუთში არის თქვენი არა სამიზნე, არამედ უკვე ათვისებული დიახ ექსპორტის თვალსაზრისით. ეს პლუს სხვა გეგმები, რომელიც 2018-ში პლანტას აქვს დაგეგმილი, თუ შეიძლება რომ ეს გითხრათ ბოლოსკენ. ამ ერთ ქვეყანაში ჩვენ ვაპირებთ, რომ კიდევ უფრო გავზარდოთ ჩვენი წარმომადგენლობა. ამ ეტაპზე ჯერჯერობით ვართ ექსპორტიორების სახით წარმოდგენილი, თუმცა ჩვენი სამომავლო გეგმა არის, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი სადისტრიბუციო კომპანიის საშუალებით შევიტანოთ იქ და ვიყოს წარმოდგენილი. მომავალ გეგმებს რაც შეეხება თანაინვესტორების ფონდს ყავს შულობილი კომპანია, რომელიც უშუალოდ უწევს ჩვენს პროდუქციას დისტრიბუციას, როგორც ექსპორტზე, ასევე ადგილობრივ ბაზარზე. ეს კომპანია დაკავებული არის ამჟამად შეფუთვის და დახარისხების ცენტრის მშენებლობით და მომავალში ჩვენ ერთობლივად გეგმავთ, რომ უკეთ დახარისხებული და უკეთ შეფუთული პროდუქცია შეთავაზოთ ქართულ მომხმარებლებს. იქნება ეს წელს შესაძლებელი ბადმაშოთ. დიახ, გეგმება რომ აპრილიდან უკვე შესაძლებელი იქნება ეს ყველაფერი. ამისთვის დაგჭირდებათ მათ შორის წარმოება გაზარდოთ და მოცულობაში იყოთ უფრო მეტი მასშტაბის წარმოდგენლები? ამ ეტაპზე არა. საკმარისი პროდუქტია. საკმარისი პროდუქტია არის, დიახ. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს შუთა. დიდი მადლობა. წარმატებებს პლანტას. დიდი მადლობა შუთა ჯაფარიძეს. იგი სააქციო საზოგადოება პლანტას სათბურების აღმასრულებელი დირექტორია. სულ რამდენიმე წუთში ცემენტის ხარისხის ახალი კვლევები გამოქვეყნდა. კვლევები და ტესტირება ფარული იყო, მაგრამ აბსოლუტურად გამჭვირვალე და ხილული იქნება სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის მაყურებლისთვის. დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ეს 17 წელს ცემენტის ხარისხის ფარული ტესტირება ჩატარდა, რომლის შედეგებით საჯარო გუშინ გახდა. რამდენად ხარისხიანია საშენი მასალიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი, ამას საქმიანი დილის სტუდიაში ჩვენი სტუმარი გაგვიზიარებს. იქამდე თავად ტესტირების პრინციპზე მეც მოკლედ გეტყვით. ასოციაციის ინფორმაციით შემოწმდა ბაზარზე ხელმისაწვდომი შეფუთული მასალის 25 ნიმუში. საიდანაც მოთხოვნები მხოლოდ 8-მ დააკმაყოფილა. 14-მა ტესტირება საერთოდ ვერ გაიარა, 3-ს კი ზღვარის მისაღწევად ძალიან ცოტა დააკლდა. All Rodziankov, საქართველოს ცემენტის ასოციაციის პრეზიდენტი გსტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში. Good morning. Always pleasure. მადლობა ვიზიტისათვის. ყოველთვის სასიამოვნოა თქვენი მასპინძლობა. But fortune is not ours, while Anna briefed us already about ჩვენ უკვე გვაქვს ის შედეგები ტესტირებისა, რომელიც არის საკმაოდ სამწუხარო და ეს ტრენდი არის არასასიამოვნო. მოგვიყევით უფრო მეტი ამ მიმართულებით. აქ არის კარგი და ცუდი ამბები, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე. მოდი დავიწყოთ თავიდან. Why association is doing this? Რატომ აკეთებს ასოციაცია ამ ტესტირებას? Even before that, what started the first meeting was that we had been conducting პირველი შეხვედრა დაიწყო იმით, რომ ჩვენ ვაწარმოებდით დამოუკიდებელ კვლევას საბაზრო მიმართულებით 32.5, 42.5, whatever, and we discovered 22%-იანი თუ ასე შემდეგ მაჩვენებლები და ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ პროდუქტების უმრავლესობა არ აკმაყოფილებდა იმ სტანდარტებს, რომელიც მათ შეფუთვებზე იყო აღწერილი და შესაბამისად ყიდველები
იხდიდნენ საკმაოდ მაღალ ფულს, მაგრამ ვერ იღებდნენ იმ სტანდარტებს, რასაც ამ ფულში იხდიდნენ. მაგალითისთვის თუ კითხვენი იყიდით, მაღალი ხარისხის ღვინოს და აღმოჩენთ, რომ ეს არის დაბალი ხარისხის ღვინო, როდესაც მას დააგემოვნებთ, საკმაოდ მარტივი მისახვედრია ეს ყველაფერი, მაგრამ ცემენტის შემთხვევაში ეს უფრო რთულად შესამოწმებელია. ჰაიდენბერგი ცემენტიც ასევე აწარმოებდა პარალელურად ტესტირებას და მათაც იმავე დასკვნებამდე ისინიც იმავე დასკვნებამდე მივიდნენ. ეს არის საკმაოდ რთული პროდუქტი, ვინაიდან რთული თემა, ვინაიდან ცემენტი არის უმნიშვნელოვანესი პროდუქტი მშენებლობისათვის და რა თქმა უნდა არ არის რეკომენდირებული მშენებლობის წარმოება არასათანადო ხარისხის მქონე ცემენტით. პერიოდის განმავლობაში ჩატარდა დაახლოებით 115 ტესტი და 25%-მა მხოლოდ ჩააბარა ის სტანდარტები, რომელიც აღწერილი იყო მათ შეფუთვებზე და 75%-მა ვერ ჩააბარა ეს გამოცდა, რაც არის საკმაოდ ცუდი მაჩვენებელი. This last set of testing, really two companies were able to უკანასკნელი ტესტირების შედეგებით მხოლოდ ორი კომპანია იყო, რომელიც მუდმივად აკმაყოფილებდა ტესტირების შედეგებს, კავკასიის GBG და Heidelberg ცემენტი. და ჩვენ შეგვიძლია გადავინაცვლოთ უკეთეს ამბავზე, ამ ტესტირების უკეთეს შედეგებზე გვქონდა დაახლოებით 8 სინჯი 25-დან, რომელმაც ჩააბარა აბსოლუტურად ყველა კრიტერიუმი. Heidelberg-ი და კავკასიის ცემენტი GBG ამ სიაში შედის. და მე ასევე შემიძლია აღვნიშნო, რომ Lafarge-GCC-მაც ასევე ჩააბარა ცემენტის ტესტირების ძირითადი კრიტერიუმები, მათი პროდუქტი არის ახალი ბაზარზე და საკმაოდ სასიამოვნოა იმის აღმოჩენა, რომ ისინიც აწარმოებენ ხარისხიან ცემენტს. ერთ-ერთი კომპანია, რომელიც ჩვენ არ აღგვინიშნავს, რომელსაც ჰქონდა ისეთი ცემენტის პროდუქცია ერთი სახეობის, რომელმაც ჩააბარა ტესტირება და მეორე სახეობის, რომელმაც ვერ ჩააბარა, ჩვენი პოლიტიკა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ მხოლოდ ხალხს უსვამთ იმ კომპანიების სახელებს, რომლებმაც ჩააბარეს ტესტირება სრულად, მაგრამ ჩვენ არ ვაცხადებთ იმ კომპანიებს, რომლებსაც ვერ ჩაუბარებიათ გამოცდები. ამას აქვს ორი მიზეზი. პირველი ის, რომ ჩვენზე არ არის სრულად დამოკიდებული, რომ ასე ვთქვათ, დავგმოთ ეს კომპანიები საზოგადო მასშტაბით, ეს არის მთავრობის პრეროგატივა. მეორე პრობლემა დაკავშირებულია იმასთან, რომ ბევრი შეფუთვა, რომელიც იწარმოება და არ აკმაყოფილებს შედეგებს, არ აკმაყოფილებს კრიტერიუმებს, ხშირ შემთხვევაში ისინი არ ასახელებენ, არ არის დასახელებული ამ შეფუთვებზე მათი წარმოებლები, არც საკონტაქტო ინფორმაცია, არც დასახელება, შესაბამისად ფიზიკურად შეუძლებელია მათი იდენტიფიცირება. ეს არის ხშირად შეგვიძლია ისეთი შეფუთვები, რომლებშიც ცემენტი არის საკმაოდ დაბალი ხარისხის და შემდეგ ეს გვაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ შეფუთვებში ინახება ისეთი ცემენტი, რომლებიც აბსოლუტურად ხშირ შემთხვევაში აბსოლუტურად არ აკმაყოფილებს კრიტერიუმებს. Almost 2 years, yeah? Can we consider that სწავლობდით ამ ბაზარს დაახლოებით 2 წლის განმავლობაში თუ არ ვცდები? We can announce them as well. They passed all the tests. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონკრეტულმა კომპანიებმა ჩააბარეს დასაწყისიდან დღემდე ეს დაწესებული სტანდარტები, დიახ, შეგვიძლია ასე ვთქვათ. I understand now your tactics. მე მესმის თქვენი ტაქტიკა. The important thing is to announce that these guys რატომ არ აცხადებთ იმ კომპანიებს, რომლებმაც ვერ ჩააბარეს ტესტირება? თქვენი დღის წესრიგი არ მდგომარეობს იმაში, რომ identity on their backs or just have very bad quality. დაგმოთის კომპანიები, რომლებსაც გააჩნიათ ძალიან ცუდი ხარისხი, დიახ, ეს არის ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენი დღის წესრიგი მდგომარეობს იმაში, რომ აღვნიშნოთ ესა თუ ის კრიტერიუმი, ესა თუ ის პრობლემა, რომელიც აწუხებს საზოგადოებას და გავაცნოთ ეს პრობლემები საზოგადოებას, რათა ისინი იყვნენ ფრთხილად, ასევე წავახალისოთ მთავრობა, იყვნენ უფრო პროაქტიულები, ვინაიდან უნდა იყოს აუცილებლად ტექნიკური და კონსტრუქციული ზედამხედველობის სტანდარტები დანერგილი სამთავრობო მასშტაბით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა.
First of all, technical and construction supervision. There's agencies that monitor that and do that. That's very important. Second of all, what has already happened and is being done consistently is investigating და იწარმოებოდეს გამოძიება იმ პროდუქტებისა, რომლებიც არ აკმაყოფილებს შესაბამის სტანდარტებს, შემეზეს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Rather than just singling out one or two players, I think it's an მხოლოდ ერთ ან ორ კომპანიაზე არ უნდა გაკეთდეს აქცენტი, ეს უნდა იყოს მთელი ბაზრის მასშტაბით წარმოებული კვლევა და ყველა კომპანია, რომელიც ჩართულია ამ მიმართულებით ცემენტის წარმოებაში, უნდა აკმაყოფილებდეს შესაბამის კრიტერიუმებს, თუ ისინი არ აკმაყოფილებენ, მათი იდენტიფიცირება უნდა მოხდეს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. I have already spoken to a number of მე უკვე ვესაუბრე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას. For instance, there have been signing the European Union. თუნდაც ევროკავშირის წარმომადგენლებს, რეგიონის მასშტაბით სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც და ჩვენ შევჯამდით იმასთან დაკავშირებით, მივიღეთ საერთო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს შესაბამისი ინფორმაცია სტანდარტების შესახებ. და იმის შესახებ თუ რას ყიდულობენ რეალურად რა ხარისხის ცემენტს. მთავრობა, არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია უნდა იყოს ჩართული ამ ყველაფერში, რადგან მედიაც თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს იმაში, რომ მიაქციოს საზოგადოების ყურადღება ამ თემატიკას. Not only of based on your press conference და მედია ჩართული იქნება არა მხოლოდ თქვენს პრესკონფერენციაში, არამედ მათ ექნებათ ასევე ის რელისები, თუ ისე დოკუმენტები, რომლებსაც თქვენი ასოციაცია მიაწვით მათ, თუ სწორად ვიცით, დიახ, ეს სწორია. ჩვენ ვაქვეყნებთ სტატიას, რომელიც აღწერს ცემენტის ვითარებას, ცემენტის მდგომარეობას საქართველოში და ჩვენ საქართველო ნამდვილად არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც გააჩნია ეს პრობლემა და ეს სტატია, რომელიც მე უკვე მოიცავს ინფორმაციას მაგალითისთვის უკრაინის შესახებ, რომელიც წააწყდა იმავე პრობლემას და უკრაინას გააჩნია უზარმაზარი ბაზარი ამ მიმართულებით, ისინი წააწყდნენ აბსოლუტურად იდენტურ პრობლემებს, ნებისმიერ ქვეყანას შეიძლება ჰქონდეს ანალოგიური პრობლემები გარკვეულ დონეზე. Do we have this case? როგორ გაუმყავდა უკრაინა ამ პრობლემას? გვაქვს თუ არა ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია? რა თქმა უნდა, მე არ მაქვს ამის შესახებ აუმწურავი ინფორმაცია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მათ მიზანმიმართული ქმედებებით შეძლეს ამ პრობლემის აღმოფხვრა. ეს არის უზარმაზარი ქვეყანა, უზარმაზარი ბაზარი. I don't think our problem is as bad. But მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენი პრობლემა არის ანალოგიურად მძიმე, მაგრამ მე აუცილებლად ვფიქრობ, აუცილებლად სწორად მიმაჩნია, რომ მივაქციოთ ყურადღება ამ მიმართულებას, ამ პრობლემებს. Standard, so that means the whole extent of the problem is not more than 50%. So that's already better. სიმძიმე დაახლოებით 50%-იანია, რაც let's say a market of 2 million tons, you're talking about თუ კი განვიხილავთ 2 მილიონიანი ტონის საბაზრო სისტემას, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი პრობლემაა, მაგრამ არც ისე მძიმე, რომ მისი გამკლავება ვერ მოხერხდეს და მასზე პასუხის გაცემა ვერ მოხერხდეს. Just for resume, ladies and gentlemen, I have general agreement with my old friend, Mr. Radzenko, that he will make special column. მეგობართან მაქვს შეთანხმება, რომ ის გააკეთებს, ასე ვთქვათ, მოგვაწვდის დამატებით ინფორმაციას Forbes-ის პარგლებში და Forbes-ი გამოაქვეყნებს სტატისტიკას, მიმოხილვას და იმ ტესტირებას, რომელიც საქართველოს ცემენტის ასოციაცია აწარმოებს ბიზნესის პარგლებში. Thanks for being so active. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ასეთი აქტიური. Our motto, let's build a better future together. ეს არის ჩვენი დევიზი, მოდი ავაგოთ უფრო უკეთესი მომავალი ერთად. Thank you. Thank you. Thank you. Pirveli, საქართველოს ცემენტის ასოციაციის პრეზიდენტი, მადლობა მას სტუმრობისთვის, გავაცილებ სტუმარს და სულ მალე გიბრუნდებით რეკლამის შემდეგ.
თბილისის მერმა კახაკალაძემ ღამის ეკონომიკის განვითარების ხელმძღვანელად მუსიკოსი სერგი გვარჯალაძე წარადგინა. თბილისის მერი ფიქრობს, რომ პროექტი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ხელშეუწყობს. რა მოიაზრება ახალ პროექტში და როგორია შეფასებები დეტალები თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში ვნახოთ, რომლის შემდეგაც ის უკვე ამავე თემაზე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. თბილისის მერია ღამის ეკონომიკაზე ზრუნვას იწყებს. წინასაარჩევნო დაპირებების შემდეგ პირველი რაც პროექტის შესახებ საზოგადოებამ შეიტყო ის არის, რომ მისი განხორციელებისთვის მერიაში დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნა. ღამის ეკონომიკას მუსიკოსი სერგი გვარჯალაძე უხელმძღვანელებს. გვარჯალაძის ფუნქციებში საღამოს 18 საათიდან დილის 6 საათამდე აქტიური ბიზნესის დახმარება და მათთვის საჭირო პლატფორმების შექმნა იქნება. სახელმწიფოს აქვს ყველა წახნაგი იმისათვის, რომ გაუმარტივოს ზოგ შემთხვევაში, მაგალითად ბიზნეს საშუალება მიცეს მას რომ განვითარდეს, ხელი შეუწყოს თქვა ტრანსპორტით, ხელი შეუწყოს კონკრეტული რაღაცა ტერიტორიების თუ დანაგვიანებულია დაუსუფთავოს ის, ხელი შეუწყოს მაგალითად მარკეტინგულად. ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ აი შეიძლება ეს იყოს რამდენიმე ღონისძიება, რომელიც გადანაწილებულია მთელ ქალაქში, შეძლოს კომუნიკაცია სხვადასხვა ერთეულებს შორის და ზოგ შემთხვევაში ნოუ-ჰაუ მიაწოდოს, ინფორმაცია მიაწოდოს, როგორ წარმართოს ბიზნესი. თბილისის მერიაში ფიქრობენ, რომ ღამის კულტურული ცხოვრების გამოცოცხლება ქვეყანაში ინვესტორების მოზიდვას, ქალაქის ტურისტული პოტენციალის გაუმჯობესებას, ასევე სტარტაპების წახალისებას და შესაბამისად ქალაქის საგადასახადო შემოსავლების გაზრდა შეუწყობს ხელს. მაია ბითაძე ამბობს, რომ პროექტის შესახებ საზოგადოება დამატებით დეტალებს უახლოეს მომავალში შეიტყობს. ის კონცეპტუალური მიდგომები და პრაქტიკული ღონისძიებები, რომელიც ამ მიმართულებით განხორციელდება, ჩვენ ეტაპობრივად გვეცოდინება და ეს ეტაპობრივობა არ ნიშნავს ბუნებრივია რაღაც თვეებს და წლებს, ბუნებრივია ძალიან მალე ჩვენ გვექნება პირველი მონახაზი, მზად უკვე ინფორმით, რომ წავდგეთ ჩვენ დედაქალაქის ცხოვრებლებისადმი. ჩვენთვის მთავარია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დისტრიბუცია, ასე ვთქვათ, ეკონომიკური შესაძლებლობების მოხდეს მთელი ქალაქის მასშტაბით 24/7-ზე, ისე რომ ამის სარგებელი იგრძნოს ყველა თვითონაც ამ ქალაქემ. პროექტის განხორციელებისთვის დამატებითი ხელმძღვანელის დანიშვნას მორიგი PR კამპანიის ნაწილად აფასებს გირჩის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე. ჯაფარიძე მიიჩნევს, რომ ეკონომიკის წახალისების ერთ-ერთი მთავარი გზა ქვეყანაში ბიუროკრატიული ბარიერების დანგრევაა. გათვლა არის იმაზე, რომ რაღაც არის ადამიანებში გააჩნია განსხვავებული თქო ხა ვიღაცა ღამის ცხოვრებას მიხედავს და რაღაც ააყვავს ღამის ეკონომიკას. სამში ღამის ეკონომიკა არის ისეთი ეკონომიკა, როგორც არის ჩვეულებრივი ეკონომიკა. ეკონომიკას ხელს უშლის ზოგადად მთავრობა და მთავრობის ჩარევა და ზედმეტი რეგულაციები და ზედმეტი ბიუროკრატია. მაგრამ თუ მართლა იმას უნდა რომ თბილისში ეკონომიკა კიდევ უფრო წახალისდეს, როგორც დღის, ისე დილის, შუადღის, არის საღამოს, ღამის მნიშვნელობა არ აქვს. ამას ჭირდება ისო ქვეყანაში იყოს საჭირო ნაკლები ბიუროკრატია, ნაკლები წესი, ნაკლები რეგულაციები, ნაკლები ჩარევა მთავრობის მხრიდან და არა პირიქით ახალი რაღაცა ბიუროკრატიის შექმნა, რომელიც შეგვჭება უბრალოდ, ისე რაღაც დამკეთებელი არ იქნება და უბრალოდ მოგვიწევს ვიღაცებისთვის ხელფასების გადახდა, დამატებით რაღაც გადასახადების გადახდა იმისათვის, რომ შევინახოთ კიდევ მორიგი რაღაც ახალი სტრუქტურა. ღამის ეკონომიკის განვითარების თემაზე კითხვები აქვს ხმაურის კანონის ავტორს თედო კობახიძეს. კობახიძე იმედს იქონიებს, რომ ღამის ბიზნესი მოსახლეობის სიმშვიდის ხარჯზე არ განვითარდება. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმასაც, რომ საზოგადოება არ უნდა იყოს ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ რაიმე ერთ სეგმენტზე და ამავდროულად ბიზნესი უნდა იყოს ორიენტირებული ადამიანის უფლებებზე. ანუ ბიზნესის განვითარებამ არ უნდა შეძლოს სხვისი უფლებები. ხმაურმა არ უნდა შეაწუხოს პიროვნება, რომელიც სახლში არის და უბრალოდ უნდა დაძინება და მთელი წლების განმავლობაში მას არ ეძლეოდა ამის საშუალება. აღსანიშნავია, რომ მსგავსი პროექტები ევროპის არაერთ ქვეყანაში ფუნქციონირებს. ღამის მერის მთავარი საზრუნავია დაბალანსებული იყოს როგორც ბიზნესის, ასევე საჯარო და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები. ხმაურით თუ ხმაურის გარეშე, ანუ უხმაუროთ, როგორ უნდა განვითარდეს ღამის ეკონომიკა, როგორი არის შეფასებები იმ სამომავლო გეგმების, რომელსაც თბილისის მერია საზოგადოებას გუშინ უზიარებდა. ამაზე თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად ისაუბრებს ნაჯა ორაშვილის ბასიანის თანადამფუძნებელს მასპინძლობს დღეს საქმიანი დილაში. თათია, დილა მშვიდობის და მივესალმები ჩვენს სტუმარს. მშვიდობის და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, სიუჟეტის შემდგომ უკვე თემაზე საუბარს ვაგრძელებ სტუმართან ერთად, როგორც უკვე აღნიშნე, ნაჯა ორაშვილი ბასიანის თანადამფუძნებელი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვიცი რომ ძალიან კარგად იცნობთ ამ თემას და ამიტომ მინდა თქვენი აზრი მოვისმინო. თქვენ როგორ ხედავთ ღამის თბილისში, ღამის ეკონომიკის განვითარებას თბილისში? ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი დარგი, ჩემი აზრით, იმიტომ რომ
ძალიან დიდი ხანი არის 90-იანების, როდესაც ურბანისტებმა და სოციოლოგებმა და ეკონომისტებმა დაიწყეს, რომ ღამეს ან დაბნელებსაც შეუძლია რაღაც ეკონომიური აქტივობის მოტანა ქალაქისთვის და ზუსტად რამდენიმე წლის წინ ბევრ ქალაქში დაიწყო მსგავსი ინიციატივების განხორციელება, ერთ-ერთი იყო ამსტერდამი, შემდეგ ლონდონმა დაიწყო და ყველა სხვადასხვა მიმართულებით ავითარებს თუ რა პრობლემებია ქალაქს და რის განვითარება ჭირდება იმ სტრატეგიას ირჩევს ლონდონის შემთხვევაში მთლიანად როდესაც ინდუსტრიამ ძალიან დიდი ზარალი მიაყენა ბიუჯეტს, რადგან ძალიან ბევრი კლუბი, პაბი თუ ასე შემდეგ დაიხურა, მიხვდნენ რა, რომ საჭირო იყო ამ მსგავსი ინიციატივების ახალისება და თვითონ ლონდონში ქალაქის მერიამ დაიწყო ღამის ეკონომიკის განვითარება, სადაც ჩართული არის ქალაქის მერი, რომელმაც 24 საათიანი მეტროს ან ტრანსპორტი შემოშმა, რომელმაც ძალიან დიდი თანხა მოუტანა და რეალურად ეს ღამის ეკონომიკაში ჩართული ბრუნვა 6 მილიარდ ფუნტად არის თორსების შეფასებული და დაახლოებით 1.5 მილიონ ადამიანს ითვლის. რაც შეეხება არ მინდა რომ ეს იყოს რაღაც საკლუბო სფერომდე დასული ან რაღაც ფესტივალებამდე და ასე შემდეგ, ეს არის ეკონომიკური აქტივობა, რომელიც ზოგ ქალაქში არის საღამოს 6 საათიდან დილის 6-მდე, ზოგში არის საღამოს 8 საათიდან დილის 8 საათამდე და ამაში შედის ნებისმიერი აქტივობა, სადაც ბიუჯეტით თანხა შედის და მათ შორის არის ერთ-ერთი ფესტივალებიც, პაბები, კვების ინდუსტრია, სასტუმროები, ღამის სპორტული დარბაზები, სილამაზის სალონები და ასე შემდეგ. თავარი გამოწვევას რას ხედავთ? გუშინ არაერთი შეფასება გაკეთა მიმართულებით, იგივე სერგიმაც ახსენა ხმაურის საკითხი, ერთი წლის წინ მივიღეთ და ამის გამო ვიცით, რომ არაერთი ფესტივალს შეექმნა პრობლემები. დღეს როგორ წარმოგიდგენია თბილისში ღამის ცხოვრების აყვავება? ესე იგი, მთავარი პრობლემა მე მაინც მგონია, რომ ეს თემა ეს თარგი იმდენად ახალი არის და იმდენად ეხლა დაიწყეს სხვა ქალაქებმა, მაგალითად ნიუ-იორკმა ზუსტად ზაფხულში გამოქვეყნა კონცეფცია, რომ იწყებენ სტრატეგიის განვითარებას სიდნეის აქ 20-ზე გაწელილი. ანუ ძალიან სულ ახალი დარგი არის და ჩვენ უბრალოდ ვერ მოვახერხეთ, რომ უბრალოდ ვერ მოხერხდა კარგად, საინტერესოდ ახსნათ რას ნიშნავს ღამის ეკონომიკა, იმიტომ რომ რასაც თვალი გადავავალი კრიტიკული ნაწილს მოდიოდა იმაზე, რომ რაღაცა ღამის ცხოვრების განვითარება და ღამის ცხოვრების განვითარება საერთოდ არ ეხება. რაც შეეხება ხმაურის კონტროლს, ღამის ეკონომიკისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ხმაური, იმიტომ რომ ხმაური უნდა იყოს არეგულირებული. და თვითონ ღამის მერები, რომლებიც არიან, თქვათ, სხვა ქალაქებში მსოფლიოს მასშტაბით, ესენი არიან ელჩები, თქვათ, სტეიქჰოლდერებს, საზოგადოებას და მუნიციპალიტეტს შორის და ისინი ცდილობენ მოსახლეობას რა წუხილები აქვს ის მოაგვაროს, ოღონდ მუნიციპალიტეტის საშუალებით, თქვათ, სტეიქჰოლდერებსაც იქნება კვების ინდუსტრია თუ ნებისმიერი რაღაც საკლუბო ინდუსტრია, იმათ რა წუხილები აქვს ის მოაგვაროს. იმიტომ რომ სხვაგვარად ვერ განვითარდება თუ მუნიციპალიტეტმა არის მინა თბილისის შემთხვევაში როგორ შეიძლება ეს მოხდეს და აი ცალკე გამოყოფილი ხელმძღვანელი ამისთვის რამდენად გააკეთებს იმ საქმეს, რაც თქვა სხვა ქვეყნებში და სხვა ევროპულ ქალაქებში მოხდა. ასეთი გზა გაიარეს, ზუსტად მერიის მხრიდან დანიშნული ადამიანები იყვნენ, მე გუშინ რასაც გადავხდა, დამოუკიდებლები არიან ღამის მერები და ასრულებენ რაღაც ერთგვარ შუამავლის ფუნქციას, რაზეც უკვე ისაუბრე, უბრალოდ ეს არ არიან კონკრეტულად მერიის მხრიდან დანიშნული ადამიანები. მოგახსენებთ ამის შესახებ, პირადად მე ღამის ეკონომიკის ბოლო 5 წლის განმავლობაში ვარ უამრავ კონფერენციაზე დასწრებული, რომელიც ღამის ეკონომიკას მოიცავდა და სადაც ურბანული განვითარება, კულტურა და ასე შემდეგ არის ამ თემებით არის მოსული და იქ მონაწილეობას იღებს დაახლოებით მთელი მსოფლიოდან შეიძლება 60 ან 100-ზე მეტი მერი ჩამოდიან და ეს არის მარტო მეგაპოლისები და თქვა ნიუ-იორკი და ლონდონი, არიან ძალიან პატარა ქალაქები, რომელშიც მონაწილეობენ ამ ფორუმებში და არსებობს სხვადასხვანაირი არჩევის წესები, ანუ ღამის მერსაც შეეხება. ლონდონის შემთხვევაში გითხარით, რომ ეს არის პირდაპირ მუნიციპალიტეტი, იმიტომ მუნიციპალიტეტს ჰქონდა პრობლემა. ამსტერდამის შემთხვევაში არის იქნება ღამის ეკონომიკის ასოციაცია, სადაც ბორდი ირჩევს ღამის მერს. ეს მერი არის ის ადამიანი, რომელიც თქვა ამ სფეროებთან არის დაახლოებული, ძირითადად არიან პრომოუტერები და ასე შემდეგ. პატარა ქალაქებში შეიძლება პირდაპირ წესით არჩევა იყოს, უბრალოდ არჩევნები ჩატარდეს და ის არჩევნ ის ადამიანი. ანუ ყველგან არის სხვადასხვა მიმართულება. ყველგან არის სხვადასხვა პრობლემები. მაგალითად, თუ კი
ლონდონს, ან ამსტერდამს, ან სხვა ქალაქებს აქვთ პრობლემა ლიცენზიების, ალკოჰოლის ლიცენზიის და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში ეს პრობლემები არ არის. ანუ ჩვენ შემთხვევაში არის, თქვათ, ხმაურის პრობლემა. ჩვენ შემთხვევაში არის შეიძლება თქვათ ჩვენი ინდუსტრიისთვის საავტორო ორგანიზაცია რომ ძალიან დიდ თანხებს გთხოვს და ვერ ვარეგულირებთ. უამრავი პრობლემა არსებობს. შეიძლება ანუ ღამის ტრანსპორტია ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ჩვენთვის ანუ თქვათ საკლუბო ინდუსტრიამ ძალიან დიდი ნაბიჯები გადადგა წინ და განვითარდა და უამრავი ტურისტი ჩამოდის. ამ ტურისტებს უნდა შეხვდე მომზადებული, თუნდაც როცა ჩამოდის ტურისტი ღამის 12 საათის შემდეგ ვერ ახერხებს, ვერ გადაადგილდება ერთი არის, იმიტომ რომ ტაქსისტები რაღაც ატყვევენ და დიდ თანხას ახდევინებენ, ვერ იკვებება, იმიტომ რომ 12 შემდეგ თითქმის დაკეტილი არის სამზარეულოები და ამას ჭირდება ხელშეწყობა და თანხა კი არ უნდა გადაუხადოს მერე, არამედ ამის შესახებ ანუ უბრალოდ ისაუბროს რომ გაუჩინოს мотивация იმ რესტორნებს რომ თქვა ღამის 2 შემდეგაც, იმიტომ რომ ვაწყდები ხოლმე ამ რაღაც ისე ტურისტებს რომლებიც ეძებენ მსგავს. აი ესეთ რაღაცებში უნდა იყოს ჩართული. ერთ-ერთი მთავარი დასახელდა ცენტრალური უბნებიდან გარე უბნებშიც გადატანა ამ ყველაფრის და რაღაც მაქსიმალურად მთელი ქალაქის მოცვა. რამდენად არის თქვა მზაობა ბიზნესის მხრიდან, რამდენად არსებობს რესურსი ამის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დეცენტრალიზაცია არის პირადად ჩემი სფეროსის რაშიც მონაწილეობს დეცენტრალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ბერლინის მაგალითად მოგვაჩვენა რომ ბერლინი განავითარა იმ უბნებმა, გარე უბნებმა, სადაც სიცოცხლე ჩქებდა, სადაც ყველაზე მეტი კლუბი იყო, ყველაზე მეტი რესტორანი, ყველაზე მეტი და ასე შემდეგ. ამ მთლიანად თვითონ ღამის ეკონომიკაც ანუ ჯენტრიფიკაციის წინააღმდეგაც არის, ანუ გამოდიან, იმიტომ რომ ჯენტრიფიკაცია ძალიან დიდი პრობლემა მოუტანა ზოგადად ამ სფეროს, გაძვირდა სივრცეები, იმიტომ რომ ანუ ადამიანები ვეღარ იხდიდნენ თქვა იჯარას, ამიტომ უწევდათ გარე უბნებში გადასვლა ის გარე უბნებს ცოცხლდებოდა. ჩვენ შემთხვევაშიც ყველაზე დიდი პრობლემა ის არის რომ გარეუბნები ძალიან მოწყობილები არიან, თუნდაც ამ ტრანსპორტის არარსებობის გამო, თუნდაც თქვა გზანიდან იქნება თუ მუხეინდა რომ გამოხვიდე ტაქსით ძალიან დიდი თანხა ჭირდება. და ამისთვის ანუ ან იქ უნდა დაიწყო თქვა იმ სივრცეების ათვისება რაც არის და ძალიან ბევრი სივრცე რომელსაც მართლა კარგი ინვესტორების შემთხვევაში აითვისებდნენ თუ არა და ანუ ეცადო ის ადამიანები არ იყვნენ დარჩენილები მარდატოვა იმ უბნებში და კონდეთ ხელმისაწვდომობა რომ ცენტრში თუ კონდეთ რაიმე ტიპის შეხვედრა ამ თემასთან დაკავშირებით სფეროს წარმომადგენლებს მერიასთან და რა კონკრეტული შეხვედრა ამ ეტაპზე ანუ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა სტრატეგია განხორციელდება მე როგორც ვიცი როგორც გავარკვიე სერგი გვარჯალაძე არ იქნება თქვა ღამის მერის ფუნქციას არ წარმოადგენს იმიტომ რომ მაინც ზოგადად გადავხედოთ გამოცდილებას ყოველთვის stakeholder-ები ირჩევენ boards, board ირჩევს იმ ადამიანს, რომელმაც მერი ერქმევა თუ პროექტის მენეჯერი ამის მნიშვნელობა არ აქვს, ირჩევს იმ ადამიანს, ვისაც ანდობს ამ სფეროს განვითარებას. ამ შემთხვევაში შეიძლება ერთ მერე უნდა ჩამოშორდეს მერიას სრულად და რაღაც დამოუკიდებელი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას ჭირდება ძალიან დიდი ანუ ძალიან სწორი სტრატეგიის განვითარება და ჭირდება მხარდამჭერები ჩვენ გარეშე, ანუ stakeholder-ების და ხალხის გარეშე, რა თქმა უნდა, ის იქნება ყოველთვის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი და მე ანუ როგორც მითხრეს სერგი იქნება უბრალოდ ადამიანი, რომელიც stakeholder-ებთან ერთად იმუშავებს თუ როგორი სტრატეგია წავიდეს ეს კონცეფცია განხორციელდეს და იყოს გაიზიარონ გამოცდილება საერთაშორისო. რა იქნება პლუსები თბილისის შემთხვევაში, რა ბენეფიტები შეიძლება მოტანოს ამ პირველ რიგში ანუ როგორც ლონდონის შემთხვევაში თქვი რომ 1,5 ადამიანია დასაქმებული ამ სფეროში ადამიანების დასაქმებას უწყობს ხელს, ტურიზმის განვითარება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადი აქცენტი არის. მაგალითად, კრიმინალის შემცირება არის სხვა ქალაქებში ყველაზე მეტად აღნიშნავენ რომ ღამის ეკონომიკის განვითარება მოიტანა რომ კრიმინალის შემცირება, იმიტომ რომ ქუჩები უფრო განათებულია, ადამიანები მოძრაობენ, ანუ ჩვენ შემთხვევაში რადგანაც ეს უსაფრთხო ქალაქი ვართ, ანუ ეს დღის წესრიგში არ დადგება, მაგრამ წამოვა, აი ზუსტად დეცენტრალიზაცია რომ ის გარეუბნები განვითარდება, იმ ადამიანებს ვინც ცხოვრობენ გარეუბანში, ექნებათ ხელმისაწვდომობა, თუნდაც კულტურასთან, ხელოვნებასთან, სპორტთან ასე შემდეგ.
და იქნება შემოსავლის ექნებათ, ხო? და ბიუჯეტი შევა ძალიან საქართველოს ბიუჯეტში შევა დიდი თანხა, იმიტომ რომ ასე რომ მეტი თქვა კლუბი იქნება, ფესტივალი იქნება, რესტორანი, პაბი თუ სილამაზე სალონი, ის თანხა ასე თუ ისე შედის საქართველოს ბიუჯეტში და ანუ ეგ თანხა არის, რომელიც მე ისე ჩვენ უნდა მოგხმარდეს ამაზე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს ისე განხორციელდება თბილისის შემთხვევაშიც როგორც ქალაქებში იქნება დაცული აბსოლუტურად ყველა შავერთები ამ იმაში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა ის ადამიანი და ყველა ის სუბიექტი თუ რაღაც მეწარმე უნდა იყოს ჩართული, იმიტომ რომ ჩვენ გარეშე გააკეთებენ ისე როგორც ფიქრობენ და ვფიქრობ, რომ ჩვენი როლი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად წავიდეს პროცესებში. თუ გამოვეთიშეთ, იქნება მე შესახებ გაქვთ რაიმე ინფორმაცია, როდის იგეგმება? ჩვენ ვითხრეს, რომ უახლოეს მომავალში, განცხადებაში წავიკითხო, უახლოეს მომავალში გვექნება შეხვედრები და ველოდებით. კი ბატონო, ამ თემას კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით და უკვე შედეგები შევაჯამოთ რამდენიმე თვის შემდეგ დაწყებიდან. ნეჯა ორაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვას, ბასიანის თანადამფუძნებელი იყო დილიდან ჩვენთან ერთად. მადლობა თათიას, ნამდვილად აქტუალური, საინტერესო და განგრძობადი თემისთვის, რომელიც ეტაპობრივად დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრ სადისკუსიო საკითხს წარმოჭრის და ჩვენ თვითონ მათგანთან დაკავშირებით ვეცდებით, რომ ჩვენი მაყურებელი იყოს, რა თქმა უნდა, საქმის კურსში და გქონდა შესაძლებლობა რომ საქმიანი დილის პლატფორმა დაუთმოთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ამ საკითხით არიან დაინტერესებულები, არიან ჩართულები და არიან, რა თქმა უნდა, მონაწილეები, მათ შორის ღამის ეკონომიკის განვითარებისა. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. გემშვიდობებით ხვალ დილის 8 საათამდე და აუცილებლად უნდა დაელოდოთ დღეს ქალების ნარატივი ზუსტად 11-ზე გვანცელ აღიძრესთან. არ გამოგჩით ერთ საქმის კურსი ზუსტად 3-ზე და პირველზე ბექა ბაციკაძესთან და დათო ჯალაღონიასთან ერთად ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ ვამართ გისურვებთ.